სამშვიდობისა თქვენ უყურებთ ღამის კურიერს საქართველოს ისტორიაში ერთადერთმა პოლიტიკოსმა რომელიც ორჯერ იყო პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი და ორჯერ იყო პარლამენტის თავმჯდომარე საერთაშორისო ვექტორი რადიკალურად შეცვალდა დასავლეთიდან ჩრდილოეთით შეტრიალდა პოლიტიკოსმა რომელიც ბურჯანაძე დემოკრატებით გახდა ვარდების ტრიუმვირატის წევრი ახლანდელი პოლიტიკური პარტიის სახელწოდებიდან ბრენდინგის რიბრენდინგის შემდეგ სიტყვა დემოკრატია ამოიღო. ადრე ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობაც იყო. დემოკრატია გაქრა პარტიის ლოგოდან, თუმცა საარჩევნო ბიულეტენზე სახელწოდებას სრულად ვიხილავთ. დღეს ღამის კურიერში თქვენ ნახავთ. ნინო ბურჯანაძე, ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი პუტინი და გვირგვინი. რუსეთის პრეზიდენტის მიერ მოტანილი გვირგვინი იყო საქართველოს დროშის ფერებში გაკეთებული. ჩვენი პატივისცემის გამო. 20-20 ბურჯანაძეს არ სურს იხილოს არჩევანი? არასოდეს აღარ უნდა დადგეთ არჩევანის წინაშე. ან ბიძინა, ან მიშა. სააკაშვილის პრეზიდენტობისას პარლამენტის თავმჯდომარე ბურჯანაძემ 2007 წლის ნოემბრის მოვლენები ასე შეაფასა. ქართული საზოგადოება შედგა და ქართული სახელმწიფო შედგა. მოგვიანებით პასუხისმგებლობა იგრძნო. მე რო ჩემი წილი პასუხისმგებლობა არ მეგრძნო, ყველაზე მაღალი თანამდებობიდან არ წამოვიდოდი. აგვისტოს ომიდან 12 წლის შემდეგ ბურჯანაძეს გაუხარდება. გამეხარდება თუ მის ბიოგრაფიაში, რომელსაც თავშად დაწერს, წააწერს და მაჩუქებს, იქნება გადაწყვეტილი რუსულ-ქართული კონფლიქტი. პუტინის ავტობიოგრაფიაში, რომელიც ჯერ არ დაწერილა, ქართულ-რუსული კონფლიქტი უკვე მოგვარებულია, თუმცა ვინ აგვარებს და რის ფასად? პირდაპირ ეთერში ბრუნდებით ნინო ბურჯანაძესთან ერთად ერთიანი საქართველოს საღამომშვიდობოს. საღამომშვიდობოს. 12 წელი 2008 წლის მოვლენებიდან. ამ 12 წლის განმავლობაში ბევრი დრო იყო მოსაფიქრებლად შეკითხვაზე ვინ არის პუტინი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. პირველად თავარ ამ ფორმატში თქვენთან და წარმატებას გისურვებთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ არ შემიძლია დღეს ბუნებრივი არ მოვიგონო ყველა ის ადამიანი, ვინც დაიღუპა ამ ომში. ეს იყო ძალიან დიდი ტრაგედია. უახლესი ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორიაში ჩემთვის ეს ადამიანურად ძალიან მძიმედ გასახსენებელი დღეებია, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე მაშინ იყო საზღვრის დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ბუნებრივია, როგორც თანამდებობრივად მას ეკუთვნოდა, ის საომარი მოქმედებების ზონაში იყო და ცხინვალიდან მისი სპეცრაზმი ერთ-ერთი ყველაზე ბოლოს გამოვიდა. თუმცა ოპტიმაში და განსაკუთრებით მინისტრმა ივანე მეორობაში მოთქვა, რომ თქვენმა მეუღლემ უარი განაცხადა თავის საჯარისო ნაწილებთან ერთად მონაწილეობის მიღებაზე. ეს განცხადება მან გააკეთა. მართლა ესეთი რამეც თქვა, არ ვიცი, სიმართლე გითხრათ. მაგრამ რო დავუმატეთ, სრულიად სხვა რამეს აკეთებს ამბობს და ასევე მინდა გავიხსენო. გავიხსენო ჩემთვის ძალიან მძიმე მომენტი, არ გავექცევი ერაკლე არც ისკითხავს. ძალიან მძიმე იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ასევე თავი ვალდებულად ჩათვალა ჩემმა შვილმა, რომ წასულიყო ამ ომში, რომელიც ძალიან დიდი ტრაგედია იყო და ეს ვთქვა მუდმივად მახსენებს იმ საშინელ დღეს და მახსენებს ბუნებრივია ყველა იმ დედას, რომელმაც შვილი გაუშვა. რომელმა ვაჟმა გადაწყვიტა? უფროსმა. ის სად იყო? სად მოხვდა? ცხინვალში. რომელ ნაწილებში? არა, ნაწილში მან უბრალოდ სამწუხაროდ ვერც კი მოასწრო პრაქტიკულად საომარ მოქმედებებში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ, ნუ იცით, რამდენად სამწუხარო წრაფად დამთავრდა ეს ომი, თუმცა მეორე შვილი ლონდონში იყო და იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც 13 წლის იყო, მაგრამ წამოვიდა იქედან სასწრაფოდ და ბაქოს გავლით ჩამოვიდა საქართველოში და თითქმის ერთადერთი ერთი გამონაკლისი იყო, ვინც გარედან საქართველოს მიმართულებით გადალახა საზღვარი, იმიტომ რომ როგორც წესი, მაშინ ასე ვთქვა, თანამდებობის პირები და მათი შვილები გარბოდნენ ქვეყნიდან. ასე რომ ეს ჩვენთვის ძალიან დიდი ტრაგედია იყო. რაც შეეხება ვინ არის პუტინი, ის არის ჩვენი მეზობელი სახელმწიფოს, ამ შემთხვევაში ძალის მხრივ სუპერ სახელმწიფოს ერთხელ თქვი რომელიღაცა ეთერში და ესო რაო საუკეთესოს გულისხმობ, თოდა არ ამიფრთხარ გულისხმობ საერთაშორისო ტერმინს სუპერ სახელმწიფოს, რომელსაც აქვს ბირთული იარაღი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ძალა და ამბიციები საკუთარი საზღვრების მიღმა ბუნებრივია. დიდი სახელმწიფოსთვის ბუნებრივი თორემ რა თქმა უნდა სასურველი არა, ეს არის ადამიანი, რომელიც მართავს ქვეყანას, რომლის ქმედებებზე სამწუხაროდ საქართველოს ბედიც არის გარკვეულ წილად დამოკიდებული, ასე რომ ეს არის რეალობა. იმ 130,000 იძულებით გადაადგილებული პირის სახელით 30,000 დღემდე რჩება დევი. 400 დაღუპული ადამიანის ოჯახის წევრების სახელით და 2000 დაჭრილის. ვინ არის პუტინი მათთვის?
წინააღმდეგე, რა თქმა უნდა, რომელსაც ისინი ადანაშაულებენ აი მობედურებაში, რაც მოხდა. Მაგრამ ირაკლი, ეს არ არის გამოსავალი. ეს არიან ადამიანები, რომლებიც გამოსავალი რა არის? ეს ემოცია არ არის გამოსავალი. ამ ადამიანებს აქვთ თავისი ემოცია, თავისი დამოკიდებულება, მაგრამ ისინი არ არიან პოლიტიკოსები. პოლიტიკოსებს ამ შემთხვევაში არ აქვთ უფლება აყვნენ ემოციას და პოლიტიკოსებმა უნდა გააკეთონ ყველაფერი იმისათვის, რომ აი ეს ადამიანები დაბრუნდნენ თავიანთ სახლებში, ნუ გარდაცვლილებს სამწუხაროდ არაფერი არ ეშველებათ, მაგრამ პოლიტიკოსებმა უნდა გააკეთონ ყველაფერი იმისათვის, რომ მსგავსი უბედურება აღარ განმეორდეს. ჩვენი ახალგაზრდები არ დაიღუპნონ წინასწარ, ესე ვთქვათ, განწირულ, წასაგებად განწირულ ომში. დედები არ გაუბედურდნენ და მამები არ გაუბედურდნენ და ბავშვები არ დარჩნენ ობლად. და ჩვენი მიწაწყალი, რომელიც სიმწრით მოგვიტანა ჩვენმა წინაპრებმა და მათვის ამის მოტანა აქამდე არ იყო ადვილი, არ იყოს დღეს მავთულხლართებით გადახერგილი. ეს არის ჩემი ამოცანა ამ შემთხვევაში და ამიტომ, როდესაც ესე ვთქვათ, პოლიტიკაზეა საუბარი, აქ კრიტერიუმები მოგწონს, არ მოგწონს, გიყვარს, არ გიყვარს. მე ამ მიკითხავს, მოგწონთ თუ არა პუტინი? მე ვიცი, არა, მე ვიცი, რომ თქვენ არ გიკითხავთ, მაგრამ მე ვაგრძელებ იმას, რაც მოარულია, ხო? უკაცრავად გაწყვეტიან. ემოციური ნაწილი რომ გადავდოთ, საკმაოდ ძნელია განსაკუთრებით 7 აგვისტოს, მაგრამ შევეცადოთ. საქართველოს კანონმდებლობის თანახმად, საქართველოს კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. თქვენ დანთლებით იურისტი ბრძანდებით, საქართველო არის სუვერენული, ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფო და მის ტერიტორიაზე ნებისმიერი სხვა სახელმწიფო შეერაღებული ძალების ყოფნა საქართველოს სახელმწიფოს მკაფიო და ნებაყოფლობითი თანხმობის გარეშე არის სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიების უკანონო სამხედრო ოკუპაცია. საქართველოს კანონმდებლობით ვინ გამოდის პუტინი? ამ კანონმდებლობით კი რუსეთი ოკუპანტი გამოდის, რა თქმა უნდა. აქ არაფერი სადავო არ არის და მე არასდროს არ მიდავია ამაზე. და უფრო მეტიც, ირაკლი, მე ვიცი, რომ მარტო ამ კანონით თქვენთვის არა. არა, არა, რა თქმა, მარტო ამ კანონით. უფრო მეცაც გეტყვით. მე ვარ ის ადამიანი და მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან ემზადებით ხოლმე ყველა ეთერის წინ და არ ვიცი უბრალოდ ქონდა თუ არა შესაძლებლობა ეს ეთერი გენახათ. მე ვარ ის ადამიანი ქართული პოლიტიკიდან, ძალიან სასაცილოა, რომ მე ამ შემთხვევაში პრორუსულს მეძახიან, მაგრამ მე არ ვიცი სხვა პოლიტიკოსი საქართველოსი, რომელიც გამოვიდა რუსეთის ტელევიზიით, რუსეთის ცენტრალური პირველი არხის ტელევიზიით, ყველაზე პოპულარულ ток-შოუში, რომელსაც 100 მილიონი უყურებს და რომელმაც თქვა, რომ მე მინდა რუსი ტურისტი საქართველოში, მე მინდა რუსები მეგობრად ჩამოსული საქართველოში, მაგრამ მე არ მინდა რუსის ჩექმა ჩემს ტერიტორიაზე და ჩემი ამოცანაა, რომ რუსული ბაზები საქართველოდან გავიდეს. მე არ ვიცნობ სხვა პოლიტიკოს, თუ თქვენ გეგულებათ ვინმე ვინც რუსეთის ტელევიზიიდან მსგავსი რამე თქვა, მე მხოლოდ გამეხარდება, მაგრამ მე არ მომრიდებია არათუ თქვენს ეთერში მხოლოდ, რომელსაც ჩვენი თანამემამულეები უყურებენ, არამედ ეთერში, რომელსაც რუსეთის პოლიტიკური ელიტა უყურებს და ესე ვთქვათ, მთელი ესე ვთქვათ ის სფერო, რომელიც განსაზღვრავს რუსულ პოლიტიკას და 100 მილიონი რუსეთის 100 მილიონი მოქალაქე უყურებს. მე არ მომრიდებია იმის ხმა, რომ ჩემთვის მიუღებელია რუსის ჩექმა ჩემს ტერიტორიაზე და ჩემი ტერიტორია, რა თქმა უნდა, თქვენი, ჩემი, ჩვენი სამშობლო, რა თქმა უნდა, არის აფხაზეთიც და სამაჩაბლო. 100 მილიონ რუს მოქალაქეს და რუსეთის ცენტრალური ტელევიზიის მაყურებელს უთხარით, რომ მათი ქვეყნის ხელისუფლება არის ოკუპანტი ხელისუფლება? იცით რა, ეხა მე არ მქონია ამოცანა, რომ ეს ფრაზა მეთქვა, მაგრამ ის, რომ მათი ჯარი უკანონოთაა და უნდა გავიდეს და ჩემ ტერიტორიაზე მათი ჯარი არ უნდა იყოს და მათი ჩექმა, იმიტომ რომ ეს ქართველებს არ უნდათ და ეს ჩვენი სამშობლოა, მე ეს ვთქვი. რუსეთის და თვითმიზანი ჩემთვის არ არის, იცით ის, რომ ეხა გამოვიდე მე და რაღაცა ფრაზები ვიძახო. ჩემი ამოცანა არის, ეს არის შეფასება. რუსეთის პრეზიდენტი არის. მე მგონი ეხა ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი. გასაგებია. სიტყვა ოკუპანტის და პუტინის ერთიანდება. არა, მე არ ვერიდები, ჩემთვის ოკუპირებულია ეს ტერიტორიები. უბრალოდ მე შევთავაზე საქართველოს ხელისუფლებას თავის დროზე, რომ მოქცეულიყავით პოლიტიკურ სფეროში, ისე როგორც მოიქცა იაპონიის პრემიერ-მინისტრი, რომელმაც მინისტრთა კაბინეტის გადაწყვეტილებით სიტყვა ოკუპაცია შეცვალა დროებით უკანონოდ დაკავებულით, რაც საერთაშორისო სამართალში იგივეა, მაგრამ რომელიც მას აძლევდა მეტ შესაძლებლობას რუსეთთან კურილის კუნძულებთან დაკავშირებით მოლაპარაკება დაიწყო. ეს იყო პოლიტიკური ტრიუკი, თუ გნებავთ, რომელსაც იყენებს იაპონია, რომელიც შეიძლება გამოიყენო პოლიტიკოსმა, მაგრამ ეს არ სარცვლის. მე არასდროს არ შემშინებია იმის თქვა, უბრალოდ ერთადერთხელ არ თქვი მე ეს ტერმინი, ერთადერთხელ რუსთავიორის ეთერში, როდესაც მოსკოვიდან მეორე ჩავერთე და მეორე დღეს მქონდა
პუტინთან შეხვედრა და მე ვუთხარი მაშინ წამყვანს რომ მე იმისთვის კი არ ჩამოვედი აქ რომ გულზემ ჯიღი ვიცე და ვიძახო რომ ოკუპანტი ჩამოვედი იმისთვის რომ დაველაპარაკო და ვნახო არი თუ არა შანსი რომ ჩემი ქვეყანა განთავისუფლდეს და დამოუკიდებელი და სულ კურილის კუნძულები იაპონიის 20% არ შეადგენს. რა მნიშვნელობა აქვს? აქ არა. 1/5 ტერიტორიის ოკუპირებული რუსეთის მიერ. ამას ვთანხმდებით. მაგ კი, რა თქმა უნდა 20% სამწუხაროდ, მაგრამ ამ შემთხვევაში იცით რა, ისე არ გამოვიდეს უკაცრავად, როგორც სამწუხაროდ ერთხელ ითქვა რომ რა მოხდაო მეორეო ერთ-ერთმა ნუ ლიდერმა თქვა ქვეყნის 114 სოფელი დაუკარგეთ მეტი ხო არაო. იცით რა, ჩემთვის 20% რა თქმა უნდა ძალიან ბევრია, მაგრამ აბა ეხა 10% რომ იყოს და ის მეორე 10% იყოს დაკარგული, ნაკლებად გვეტკინება? ალბათ ისევე გვეტკინება როგორც ის 20%, ხო? აქ ამ შემთხვევაში პროცენტებს ტერმინოლოგია ოკუპანტი დროებით დაკავებულზე. იცით რა, სხვადასხვა მექანიზმი შეიძლება გამოვიყენოთ. ვიღაცამ შეიძლება და ასე ხდება პოლიტიკაში. რომელიღაცა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სფეროში შეიძლება გამოიყენო ოკუპაცია, რომელიღაცა სფეროში გამოიყენო სხვა სიტყვა. ჩემს არ არის პრობლემა. კი ბატონო, მე მათთვის ყველაფერი ეს ღია თამაქს ნათქვამი, როგორც მოგახსენეთ 100 მილიონი კაცის წინაშე. ჩემთვის პრობლემა არ არის, ჩემს პრობლემა არის ერთი რამ, ბატონო ირაკლი, რომ ჩვენ დღეს სამწუხაროდ ხო 12 წელი გავიდა, ძალიან მალე გავიდა ეს 12 წელი. და ჩვენ დღეს პრაქტიკულად ნახეთ რა ზევსაუბრობთ, ისევ ვლაპარაკობთ ისევ ტერმინოლოგიაზე. ვლაპარაკობთ შეფასებაზე ვსაუბრობთ, რატომ ამბობთ რომ ეს ტერმინოლოგია არის? არა, გეტყვით ერთი წამი, რას გულისხმობს? მეორე სიტყვა შეფასება უნდა მომეყოლებინა. ვლაპარაკობთ შეფასებებზე, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს შედეგი. 12 წლის განმავლობაში მე დღეს როცა გადავხედე, თუნდაც ჩემი თქვენია ნებისმიერი სხვა, ესე ვთქვათ, სხვის კომენტარებს ვერ გაარჩევდით. ეს არის 2020-ში ნათქვამი თუ 2013-ში ან 2014-ში? ანუ ამ 12 წლის განმავლობაში, ბატონო ირაკლი, მე რა მაწუხებს? ტერმინების მიუხედავად, მწვავე განცხადებების მიუხედავად, დიდი მადლობა ჩვენს, ესე ვთქვათ, დასავლელ პარტნიორებს, მათი დიდი მხარდაჭერის მიუხედავად, ჩვენ არა გვაქვს შედეგი. ერთი ნაბიჯითაც კი ვერ წავიწიეთ. წინ უფრო მეტიც. დღეს ადევნებდით თვალყურს საინფორმაციო გამოშვებას. შეძლებს და გვარად. ძალიან ბევრმა საერთაშორისო ორგანიზაციამ და ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა დაგმეს და კიდევ ერთხელ ხაზი გაუშვეს ტერიტორიულ მთლიანობას. ძალიან დიდი მადლობა მათ. ეს შედეგია? ეს არ არის საკმარისი შედეგი. ძალიან იქნებოდა თქვენთვის საკმარისი შედეგი. საკმარისი შედეგი იქნებოდა, საკმარისი შედეგი რა თქმა უნდა იქნება მხოლოდ დაბრუნება აფხაზეთის და სამაჩაბლოსი, მაგრამ თუ ჩვენ ვილაპარაკებდით დადებით დინამიკაზე, ბატონო ირაკლი, მაშინ გარდა ამ შეფასებებისა, კიდევ ერთხელ ვამბობ, მადლობა ყველას, ვინ ჩვენ მხარს გვიჭერს, მაგრამ ამ შეფასების გარდა ჩვენ მოვახერხეთ ჩვენი დევნილების დაბრუნება? ჩვენ ისიც კი ვერ მოვახერხეთ, რომ ავთუხლართები აქეთ არ გადმოდიოდეს და ჩვენ დღეს გვყავს ხელისუფალი, რომელიც ამბობს რომ სტრატეგიული მოთმინება შევინარჩუნოთ, ოღონდ ეთყობა ელოდება ჭორვილაში როდის გაუვლებენ მართუხართებს, ღმერთმა დაიფაროს. რა ქვია ამ პროცესს, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით 12 წელს? ცოცავი ოკუპაცია. ვის მიერ? რუსეთის მიერ. თქვენ გამოცდას მიწყობთ, მე ხა შემეშინდება თუ არა რუსეთის გაკრიტიკება, თუ როგორ არის ეხა საქმე, ძალიან მაინტერესებს. თქვენ ესე აღიქვავთ ამას? დაახლოებით, იმიტომ რომ მიკვირს ესეთ კითხვებს რომ მისვამს თქვენის ანა გამოცდილი ჟურნალისტი, იმიტომ რომ ამაზე მე მილიონჯერ მაქვს პასუხი გაცემული. ჩემს ეს არის მიუღებელი, ჩემი პოლიტიკის ამოცანა, როცა მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ სხვათაშორის თქვენს ანონში გავიდა, რომ აი რადიკალურად შეცვალა კურსი. მე არაფერი არ შემიცვლია ირაკლი. პროდასავლელი პოლიტიკოსი იყო ნინო ბურჯანაძე, რომელსაც ნიშნავს პროდასავლელი პოლიტიკოსი. და რატო არა ვარ დღეს პროდასავლელი? ადამიანი, რომელსაც მიაჩნია, რომ ქვეყანა უნდა იყოს დემოკრატიული, ქვეყანა უნდა იყოს ევროპული სტილის სახელმწიფო, იმიტომ რომ საქართველოსთვის ეს ბუნებრივია, რომ ქვეყანაში უნდა იყოს თავისუფალი მედია, რომ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები, რომ ქვეყანაში უნდა იყოს დამოუკიდებელი სასამართლო, რომ ქვეყანამ უნდა შეარბილოს თავისი ტერმინები რუსეთთან მიმართებაში. არა, ერთი წამით რა, ქვეყანამ არა, ერთი წუთით ქვეყანამ უნდა გამოიყენოს სხვადასხვა პოლიტიკური და დიპლომატიური ტრიუკი იმისათვის, მოლაპარაკების დროს, რა თქმა უნდა, იმისათვის რომ შედეგი სუკმნის რუსულ მხარეს ის ფაქტი რომ ოკუპანტია? არა, სამწუხაროდ. საერთოდ არ უქმნის? არა, არანაირად. რო უქმნიდეს უხერხულებას, ჩვენთვის ეს უკეთეს იქნებოდა. ანუ თანხმდებიან რომ ოკუპანტები არიან? არ თანხმდებიან, საერთოდ არ იხილავენ ამ საკითხს. იცით რა, ეს არ არის მათთვის ასეთი მტკივნეული თემა, როგორიც ეს არის ჩვენთვის. ამიტომ აქ ემოციებზე კი არ უნდა ვითამაშოთ ჩვენ, ირაკლი, და კიდევ ერთხელ მინდა დაუბრუნდე დასავლურობა არადასავლურობის თემას. რაში გამოიხატება პრორუსულობა? დიახ, მე რუსეთთან ურთიერთობის დაალაგების მომხრე ვარ,
იმიტომ რომ გამოირიცხოს ოდესმე 2008 წლის ტრაგედიის განმეორება. იმიტომ რომ შევძლოთ რუსული ჯარის საქართველოს ტერიტორიიდან გაყვანა, მაგრამ ამას ჩვენ ძალით ჯირის ცემით გულზე გინებით და ასე შემდეგ და სამწუხაროდ ვერც მარტო საერთაშორისო თანამეგობრობის ძალიან კარგი განცხადებებით მარტო ამით ვერ შევძლებთ. საიდან უნდა დავიწყოთ რუსეთთან ურთიერთობა? ნებისმიერი კონფლიქტის მოგვარება საბაზისო ხაზი რა უნდა იყოს ჩვენი ურთიერთობის დაწყების? ნებისმიერი კონფლიქტის მოგვარება საერთოდ ირაკლი ხო ადამიანურ ურთიერთობებშიც, პოლიტიკურ ურთიერთობებშიც და ზოგადად ნებისმიერი კონფლიქტის მოგვარება იწყება საუბრით. ერთმანეთთან დალაპარაკებით, რომ აი რაც თქვენ ახლა ბრძანეთ, რომ ჩვენ განსაზღვროთ, სად არის ჩვენი წითელი ხაზი და სად არის მათი წითელი ხაზი. მათ იციან ჩვენ, ჩემი წითელი ხაზი იციან, რომ ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობა და დემოკრატიული განვითარება. ეს ოთხი რამ არის, რის გარეშეც ჩემი ქვეყანა ნორმალურად ვერ იარსებებს. ეს მოწონს რუსეთს, ასე ვთქვათ, ავსტრალიას, თუ ჩინეთს, თუ იაპონიას, თუ ამერიკას, ჩემს ამას არ აქვს მნიშვნელობა. ეს არის ის ოთხი, ასე ვთქვათ, ბოძი, რომელზეც საქართველო უნდა იდგეს. ჩემი ამოცანა არის, რომ ამ მიმართულებით ვიმოძრაო. მე ვიცი, როგორც გამოცდილმა პოლიტიკოსმა და იცით ახლა ჩემს გამოცდილებაში ეჭვი არ გეპარებათ, რომ რაც არ უნდა მწვავე იყოს, ასე ვთქვათ, კონფლიქტი უნდა ილაპარაკოს. სხვათა შორის, იცით, ახლა ტალეირანი ძალიან ისეთი ფიგურა იყო, ხო, ასე ვთქვათ, არაერთგვაროვანი შეფასებები აქვს. ბევრ მთავრობას მოერგო ეს ამბავი. ბევრ მთავრობას მოერგო. თუმცა სხვათა შორის მას ეკუთვნის სიტყვები, ნუ ხა ის უდიდესი ფრანგი დიპლომატი იყო, რომელმაც საფრანგეთის ისტორიის პოზიტიურ განვითარებაში უზარმაზარი როლი შეასრულა. სიკვდილის წინ მან დაწერა ანდერძი, პოლიტიკური ანდერძი, დარწმუნებული ვარ და გაინტერესებთ თუ არა გაქვთ ნანახი, სადაც ის ამბობს, რომ არასოდეს არ თქვათ დიალოგზე უარი, მითუმეტეს თქვენს მტერთან და მოწინააღმდეგეს. რუსეთი მტერია? სამწუხაროდ ის მოქმედებები, რაც განხორციელდა ოსეთთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ნტრული მოქმედებებია და მეგობრული ვერ დაერქმევა ვერავითარ შემთხვევაში. და მანამდე აფხაზეთთან. ხო, რა თქმა უნდა, ჩემი ამოცანა არის, მაგრამ იცით როგორ არის, არ არსებობენ პოლიტიკაში მუდმივი მტრები და მუდმივი მეგობრები. ნუ ეს უკვე ჩერჩილს ციტირებთ? კი, იმიტომ რომ ციტირებ იმ სახელმწიფოებს, რომლებიც და იმ ლიდერებს, რომლებმაც თავიანთ ქვეყანას კვალი დაასვეს. ამიტომ ჩვენ თუ ვიძახებთ იმას, რომ რუსეთი მტერია, მტერია, ამით არაფერი. რუსეთთან სხვადასხვა პერიოდში, რომელიც რუსეთთან სხვადასხვა პერიოდში ომობდა. ომობდა, მაგრამ ამავდროულად ჩერჩილი მშვენივრად თანამშრომლობდა საბჭოთა კავშირთან, რომელსაც ეძახდა, ესე ვთქვათ, ყველას დიდ უბედურებას ფაშიზმის შემდეგ, მშვენივრად თანამშრომლობდა მეორე მსოფლიო ომის დროს. აქვე უნდა გავიხსენოთ, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს საბჭოთა კავშირი ჯერ გიტლერის ფაშისტურ გერმანიასთან თანამშრომლობდა, მაშინ როდესაც ბრიტანეთი უკვე ჩართული იყო ომში. თუმცა ამაზე ნუ ვიდავთ, იმიტომ რომ ესე მარტივი არ არის. 1999 წელს არსებობდა ეს შეთანხმება და არსებობს, მაგრამ მოდი დაუბრუნდეთ 2008 წლის ომს. მანამდე არსებობდა ძალიან ბევრი სხვა რამ. არსებობს საერთაშორისო ინსტანციები, მაგალითად International Criminal Court, ჰააგის ტრიბუნალის სახით მოიხსენება, ხშირად დაიწყო შესწავლა 2008 წლის ომის პერიოდის 1 ივლისიდან 10 ოქტომბრამდე. აი ამ პერიოდს იკვლევს ჰააგის სასამართლო. პუტინი და მედვედევი უნდა ვიხილოთ დამნაშავეთა სკამზე? იმ ინფორმაციის გათვალისწინებით, რასაც თქვენ უკვე ფლობთ და ჩვენ ვიცით ამ ომში. დაგულისხმობთ ამ შემთხვევაში. დანაშაულს, რომელიც საქართველოს მოქალაქეების წინაშე და საქართველოს წინაშე ჩაიდინეს რუსულმა საოკუპაციო ჯარებმა მედვედევის და პუტინის ბრძანებით. ვერ გეტყვით, მე არა მაქვს ინფორმაცია კონკრეტული, რაზე ლაპარაკობს საერთაშორისო ჰააგის საერთაშორისო სასამართლო. ჯერ არ გვაქვს დასკვნა. მე თქვენი როგორც იურისტის და პოლიტიკოს შეფასება მაინტერესებს. მე იცით რა, მე არ მენდომებოდა ახლა ასეთ დეტალებში შესვლა, იმიტომ რომ ირაკლი, იცით ახლა თქვენ აკეთებთ იმას, რომ რაც შეიძლება მეტი ეგრეთ წოდებულ პრორუსულ ბურჯანაძეს ალაპარაკოთ რუსეთის წინააღმდეგ. შვიდ მარხარ პრორუსულ. არა, ეგრეთ წოდებული, ამიტომ დავარქვი. ეს არ არის სწორი ამ შემთხვევაში პოლიტიკოსის მხრიდან ამ ტიპის განცხადებების გაკეთება და ეს იქნება უბრალოდ არასერიოზულობა ჩემის მხრიდან, იმიტომ რომ აქ აუცილებლად წამოიწევა ის, რა დანაშაული იყო, ვირა დანაშაული ჩაიდინა, ეს დანაშაული რაც ჩადენილი იყო პირდაპირი ბრძანებით თუ არა,
რითი დაიწყო ომი, როგორ დაიწყო, წინ რა უძღოდა და ასე შემდეგ. ხა ვერავინ ვერ გაასამართლებს ვერც პუტინს და ვერც მედვედევს, თუ ჩვენ ხა ამისი ამოცანა გვაქვს და გვინდა რომ ამაზე ვილაპარაკოთ, რომ ხა პუტინს ელოდებით თქვენ ჰააგის საერთაშორისო სასამართლოს განსაჯიერების სკამზე, ისინი შემოგიტრიალდებიან და გეტყვიან რომ სხვა არის დასაჯენი ჰააგის სასამართლო, თუნდაც ჩვენი ყოფილი პრეზიდენტი, ხო? ასე რომ არ ვაპირებ ირაკლი ამ დავაში შესვლას, ახლა მე არა ვარ მოსამართლე, მე გეუბნებით რომ იყო ძალიან დიდი ტრაგედია რაც მოხდა, ამ ომის თავიდან აცილება შეიძლებოდა, უფრო მეტიც შემიძლია, ერთად ძალიან სასაცილოა სხვათა შორის რომ მედვედევი კარგია რომ ახსენეთ, თორე როგორც წესი მედვედევს არავინ არ ახსენებს, პრეზიდენტი იყო მაშინ, ხო, ყველა ახსენებს ხოლმე პუტინს და ესე ვთქვათ მიუხედავად იმისა რომ მე ძალიან კარგად ვიცი ვინ როდის გაიგო ამ ომის დაწყების თუ საომარი მოქმედებების დაწყების შესახებ და ასე შემდეგ და ვიცი პუტინი იყო პეკინის ოლიმპიადაზე და დაბრუნდა და სწორედ პუტინი იყო ვლადიკავკაზში, რომელიც ატარებდა თათრის გენერლებთან. ეს არის ცნობილი ფაქტი. ანუ პუტინის როგორც პრემიერის როლი არის გამოკვეთილი. ირაკლი, ჩვენი ამოცანა დღეს რა არის? რატო არ უნდა იყოს გამოკვეთილი? ის თავისი ქვეყნის ინტერესებისგან გამომდინარე მოქმედებდა. ეს იმას არნიშნავს, რომ მე ეს მიხარია, მაგრამ თქვენ რა გინდოდათ ახლა, რომ პუტინ საქართველოს ინტერესების ასე სასარგებლოდ ემოქმედა? ჩვენ რას ვითხოვთ ახლა? არა, ჰააგის სასამართლოზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ჰააგის სასამართლოზე სხვა, ესე ვთქვათ, საკითხები და საქმეებიც არის გატანილი და უბრალოდ არ მიმაჩნია დღეს სწორად ამაზე ლაპარაკი. არაკორექტულია, არასწორია. არაკორექტული, ხალბატონ ნინო. პოლიტიკურად არაკორექტულია. ვის მიმართ? ჩემს მიმართ. არა, არა, ჩემს მიმართ არის დღეს ამა. რატომ? იმიტომ, რომ ჩვენს ბევრი სხვა თემაც აგვაქვს დღეს, თუნდაც იქედან გამომდინარე, ირაკლი, ნახეთ თქვენ რას ლაპარაკობთ ახლა. თქვენ მიყავთ ყველაფერი წარსულთან დაკავშირებით. ამ დროს თქვენ გიზით წინ პოლიტიკოსი, რომელიც ამბობს, რომ მე ვარ ის ადამიანი, ვისაც ემოციების მიუხედავად შემიძლია ველაპარაკო ვაშინგტონსაც, ბრიუსელსაც, ყაზახეთსაც, უკრაინასაც, სომხეთ-აზერბაიჯანსაც და რუსეთთან. მათ შორის თქვენ ხართ ის პოლიტიკოსი, რომელიც ვერ ხვდები თუ რატომ უნდა ვიხილოთ დამნაშავეთა სკამზე ჰააგის ტრიბუნალის პუტინი და მედვედევი. არა, მე არ ვამბობ, რომ მე ვერ ხვდები. მე არ მაქვს არანაირი ინფორმაცია, რომელზეც დაყრდნობით შემიძლია ვთქვა, მათი განცხადებებით და მათი ბრძანებებით იყო ჩადენილი დანაშაული ომი. ესე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ომის წარმოება არის ერთი და ჰააგის სასამართლო განიხილავს დანაშაულს კაცობრიობის და ადამიანურობის წინააღმდეგ. ესეც კარგად უნდა იცოდეთ. ქართლის ეთნიკური ნიშნით გაწმენდა რომ მოხდა, ეს ხო ცნობილი ფაქტია 2008 წელს. ძალიან სამწუხარო ცნობილი ფაქტია. კიდევ ერთხელ გეუბნები. საჯარისო შენაერთები რომ მონაწილეობდა ამაში, ესეც ხო ცნობილი ფაქტია. კი, ესეც ცნობილი ფაქტია. მე აი ამ სწორედ ფაქტების დაყრდნობით ამბობ, თქვენი როგორც იურისტი შეფასება მაინტერესებდა ხოლმე. მე ამ შემთხვევაში გეუბნებით რომ თუ ჩვენ ამ დავაში შევალთ, ძალიან ძიმემ მდგომარეობაში აღმოჩნდებით, იმიტომ რომ მაშინ დასვამენ კითხვებს. იმასთან დაკავშირებით რაც მე არ მინდა ახლა გავიმეორო. დაისმება კითხვა, დაიბომბა თუ არ დაიბომბა ცხინვალი, ვინ გასცა ეს ბრძანება, რა მოხდა და ასე შემდეგ. არ მინდა ამ თემებში შესვლა აბსოლუტურად შეგნებულად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაქვს ამასთან დაკავშირებით ნალაპარაკები და პლუს კიდევ ერთხელ გეუბნებით. მე არა ვარ მოსამართლე, მე ვარ პოლიტიკოსი, რომელსაც დიახ ჩემი ემოციის და მიუხედავად ჭირდება, იმიტომ რომ ჩემს ქვეყანას ჭირდება, ბურჯანაძეს კი არ ჭირდება, ჩემს ქვეყანას ჭირდება, რომ მე შევძლო ლაპარაკი პუტინთანაც, მედვედევთანაც, ყაზახეთის პრეზიდენტთანაც და სხვებთანაც. თორე ვიქნებით 10 წლის შემდეგ, ბატონო ირაკლი, მე და თქვენ ახლა იმედია კარგად ვიქნებით და ჩვენს ესე ვთქვათ პროფესიას არ მივატოვართ, 10 წლის შემდეგ მე ისევ მოვალ თქვენს ეთერში და ისევ ვილაპარაკებთ დაუბრუნებელ დევნილებზე, გადმოტანილ საზღვრებზე. თქვენ დღეს გაქვთ უნიკალური შანსი, ჩემის აზრით, თქვენი გამოცდილების და პროფესიონალიზმის ჟურნალის, რომ ელაპარაკოთ ადამიანს, რომელიც ამბობს, რომ მიუხედავად სირთულისა, მე ვიცი, რომ ამ პრობლემის მოგვარების შანსი ჯერ კიდევ არის. თქვენ არ მეკითხებით შანსზე, ისევე როგორც არ მეკითხება არც ერთი ჟურნალისტი. 10 წელია, 12 წელია ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ რა ცუდია პუტინი, რა ცუდია რუსეთი, როგორი ოკუპანტია და ამ დროს სხვირთან გადმოგვიწიეს საზღვრები და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ესე იგი ახალგორში გლეხი დილით არ იღვიძებდეს და თავისი წინასაღამოს მორწყული ბოსტანი მავთულხარდის იქეთ არ აღმოჩნდეს დილით. ამაზე თქვენ არ ლაპარაკობთ? იმისთვის თქვენს რომ ამბობთ, მე მგულისხმობ თავის ორს. არა, მე ამ შემთხვევაში ვგულისხმობ პრაქტიკულად ჟურნალისტ
თითქმის ყველა ირაკლი, მოდი პირდაპირ. ჰააგის, ჰააგის თემა რომ დავხუროთ, მაყურებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. საქართველოს რომის სტატუსის წევრი ქვეყანა არის და შესაბამისად იმ შემთხვევაში თუ ჰააგის სასამართლო დაადგენს რომელიმე საქართველოს მოქალაქის ბრალდებულობის საკითხს, ჩვენ გვაქვს საერთაშორისო ვალდებულება გადავცეთ ეს პირი, რასაც ვერ ვიტყვით რუსეთზე. რუსეთი უფრო მეტიც არ არის ამ სტატუსის მქონე და 2016 წელს მან სისხლის სამართლის საერთაშორისო სამართლის წესებზე თავისი ხელმოწერა გაიწვია, ასე რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოსი რუსეთის მიმართებაში ახსნებაში ობიექტურები რო იყო თარგინდა, თქვა რომ ჰააგის საერთაშორისო სასამართლოს წევრი არც ამერიკის შეერთებული შტატები არ არის და საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს წევრიც ასევე არ არის ამერიკის შეერთებული შტატებიც. 2008 წლის ჭრილში ეს რაღაცის არ არა, ერთი წამით პრინციპს ცვლის, იმიტომ რომ დიდი სახელმწიფოები სამწუხაროდ ნაკლებად უწევენ ანგარიშს, ესე ვთქვათ, იმ საერთაშორისო ნორმებს, რომელიც ჩემთვის და თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. არც ამერიკა და არც რუსეთი არც ერთი არ არიან არც საერთაშორისო ჰააგის სასამართლოზე დაქვემდებარებულნი და არც სისხლის სამართლის, ესე ვთქვათ, სასამართლოს ექვემდებარებიან. დაუბრუნდეთ თემას, რომელზეც არც ერთი ჟურნალისტი 12 წელი არ საუბრობს თქვენის განცხადებით რუსეთთან კომუნიკაციას. კი ბატონო. თქვენ მოსკოვში იყავით 2019 წლის ზამთარში. ერთ-ერთი ვიზიტი თქვენი. ხო, ალბათ, ხა ესე ზუსტად არ მომახსოვრებს, სიმართლე გითხრა, ალბათ. ამ ვიზიტის დროს თქვენ შეხვდით დუმის ზედაპალატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეს ბატონ კონსტანტინ კასაჩოვს და მას მოუბოდიშეთ 20 ივნისის მოვლენების გამო თბილისში. არა, ირაკლი, მე მიყვირს რომ თქვენ ესე ვთქვათ ალბათ გადაუმოწმებელი ინფორმაცია გვაქვს მაგასთან დაკავშირებით. ჩვენ არასდროს არ გვაქვს ქალბატონ ნინო გადაუმოწმებელი ინფორმაცია. პირველ წამს მოსმენელი აუდიო ჩანაწერიც კი. ხო, ძალიან საინტერესოა, მაგრამ მე გეუბნებით ერთ რამეს. ჩვენთვის ძალიან დამაზარალებელი იყო ის, რაც მოხდა. ეს იყო პირველ რიგში ჩვენი ხელისუფლების დანაშაული, რომ ბატონი გავრილოვი აღმოჩნდა სპიკერის სავარძელში. ეს იყო აბსოლუტურად მიუღებელი და მე და ჩემი თანაგუნდელები ვიყავით ის ადამიანები, ვინც ეს კატეგორიულად გავაპროტესტეთ. სხვათა შორის ერთ-ერთი პირველი ვიყავით, რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ, თუმცა თქვენ ალბათ არ გაგიკვირდებათ, ვინც ეს გავაპროტესტეთ, იმიტომ რომ ჩემთვის სრულიად ნათელი იყო. მე რატო არ გამიკვირდება? თქვენი კომპეტენციიდან გამომდინარე, მე მგონი ხა საკმარისად კარგად იცნობ ბურჯანაძის ფიგურას, ბუნებრივია ჟურნალისტი ხართ და შეიძლება კითხვები სხვადასხვანაირად დასვათ, მაგრამ მე მგონი არ გაგიკვირდებათ ის, რომ ჩემთვის სრულიად მიუღებელი იქნებოდა გავრილოვის სპიკერის სავარძელში ჩაჯენა, მით უმეტეს ჩემთვის სრულიად არ იყო რთული იმის, ასე ვთქვათ, გათვლა, რას გამოიწევდა გავრილოვის სპიკერის სავარძელში ჯდომა საზოგადოებაში. სრულიად გულწრფელ, აბსოლუტურად სწორ აღშფოთებას, მაგრამ მე პირდაპირ გეტყვით ერთადერთი რამ, რაც ჩემთვის ნამდვილად მიუღებელი იყო და არანაირად არ შემეშინდება ამის თქმა, ვის მიმართაც არ უნდა იყოს ეს მიმართული, ის, რაც მე მოვისმინე შემდეგ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი თქვენი კოლეგის მხრიდან. და მე სულაც არ მომერიდება თქმა, რომ არც მტერს და არც მოყვარეს ადამიანმა ზოგადად ისეთი ფრაზებით არ უნდა მიმართოს, რა ფრაზებით ჩვენ ღია ეთერში მოვისმინეთ. თქვენ ეს ძალიან კარგად გახსოვთ, ხო მართალია? ასე რომ აქ გავრილოვის ღამესთან დაკავშირებით და ის კი არ იყო, ესე ვთქვათ, ჩემი წუხილი. ჩემი წუხილი იყო, მე გამოვთქვი წუხილი ნამდვილად და ჩემი წუხილი იყო დაკავშირებული ბატონ ირაკლი ზუსტად იმასთან, რომ ასეთი, ესე ვთქვათ, არაპროფესიონალური და არასწორი ნაბიჯი გადადგა ჩვენმა ხელისუფლებამ. ამას მოყვა ძალიან სერიოზული, აბსოლუტურად ადეკვატური რეაგირება ჩვენი საზოგადოების, რომელიც შემდეგ გადაიზარდა ანტირუსულ ისტერიაში, თორემ კონკრეტულად გავრილოვთან მიმართებაში ეს ის იშვიათი გამონაკლისი იყო, ირაკლი, როდესაც რუსეთი მართლა არაფერ შეში არ იყო. კასაჩევის შეხვედრაზე საუბრობთ ჩვენ. გავიგე, აგიხსენით. ციტატა თქვენი ტრანსკრიფციდან, აუდიო ჩანაწერის არსებობს ტასის ვებგვერდზე. Я не побоюсь извиниться за этот абсолютно гнусный инцидент. Оно მოუბოდიშეთ. გნუსნეი ციდენტი ეხება მხოლოდ მხოლოდ იმ განცხადებას, რომელიც გაკეთდა ღია ეთერიდან. და ამ განცხადებაზე თქვენ კასაჩოვთან აკეთებდით? არა, ეს არ იყო სიტყვა მობოდიშება, ეს იყო წუხილი, გამოვთქვი, კიდევ ერთხელ გიმეორებ და წუხილი ახლა შემიძლია გამოვთქვა, იმიტომ რომ ძალიან დააზარალა იმ მოვლენებმა საქართველოს, პირველ რიგში დააზარალა იმიტომ რომ შეწყდა ავიაფრენები, ძალიან ბევრი ადამიანი დაზარალდა, კიდევ უფრო გამწვავდა რუსულ-ქართული ურთიერთობები, ასე რომ პრინციპში თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ესე ვთქვათ, ხუმრობდნენ კიდეც მე, ესე ვთქვათ, შავი ხუმრობა იყო, რომ ლამის გავრილოვს ერთი ადგილი ეკუთვნის პარლამენტში, თუ არ
ჩავთვლით იმას, რომ პროპორციული არჩევნები მოვიპოვეთ ამ, ასე ვთქვათ, ინციდენტის შემდეგ. რა თქმა უნდა, საქართველო ამით მხოლოდ და მხოლოდ დაზარალდა და მეტნაკლებად, ესე ვთქვათ, პოზიტივისკენ მიმავალი რუსულ-ქართული ურთიერთობა, მიმავალი არა, მოდი ესე ვთქვათ, რაღაცნაირად გამოჩენილი პოზიტიური ნიშანი, ესეც, ესე ვთქვათ, უკან იქნა გადაგდებული. Ну, ჩვენ ახლა ვერ თანხდებით იმაზე, თქვენ წუხილი გამოთქვით თუ მოუბოდიშეთ, უბრალოდ რუსოთ ისვინიცე, როგორც ვიცი, უფრო ბოდიშ ნიშნავს, მაგრამ თქვენ შეიძლება ემოციურად წუხილის გამო ხატვათ. არ ვიცი, რამდენად ზუსტი, ესე ვთქვათ, სა გაქვთ, მაგრამ არა უშავს, ვერ თანხდებით. აუდიო ჩანაწერი არსებობს. ვერ თანხდებით, ბატონო ირაკლი, რა გავაკეთო ხა, მე გიხსნით, მე რა ვთქვი და რა ვიგულისხმე, თქვენ მიხსნით იმას, რაც თქვენ მიგაჩნიათ სწორად. თქვენ დარჩით თქვენ აზრზე, მე ვჩებით იმას, რა ჩანაწერი საერთოდ. არ მინდა ბატონო ირაკლი, თქვენი მოყოლა, მე ძალიან კარგად ვიცი, რას გულისხმობ, როდის ვლაპარაკობ, რატომ ვლაპარაკობ და ასე შემდეგ. რატომ გვაქვს გასასამართლებლად თუ მომიყვანეთ, ახლა ძალიან სამწუხაროა, მე თქვენი ეთერიდან, ასე ვთქვათ, სიმართლე გითხრათ, ესე მეგონა, რომ ბევრად უფრო საინტერესო თემებზე ვილაპარაკებ. ძალიან საინტერესო არის ის ფაქტი, როდესაც პოლიტიკოსი, რომელიც ერთის მხრივ საუბრობს რუსეთთან ურთიერთობის და კომუნიკაციის დამყარებაზე, მეორე მხრივ იწყებს ურთიერთობას ბოდიში. ჩვენ რატომ ვუხდით ბოდიშს მათ და არაპირიქით? ბატონო ირაკლი, მე არავის არაფრისთვის ბოდიშს არ ვუხდი, მით უმეტეს რომ მე არა მაქვს ბოდიში მოსახდელი გავრილოვის ღამესთან დაკავშირებით. ეს ბოდიში სხვათაშორის მოსახდელი აქვს ხელისუფლებას, იმიტომ რომ ხელისუფლებამ ჩამოიყვანა ის კაცი და მე ელემენტარულად ვერ უზრუნველყო ის, რომ არ დაეჯინა იმ სავარძელში, რომელშიც დააჯინა, მე გადააბრალა ეს ოპოზიციას და მე ბოთლები ესროლა თავში და ჩამოყვანილ სტუმარს ზოგადად ბოთლი არ უნდა ესროლა თავში. უნდა ესროლა ბოთლი ხელისუფალს, რომელმაც ის ადამიანი ჩააჯინა სავარძელში. გასაგებად ვლაპარაკობ? მე მიმაჩნდა სწორად, რომ გავრილოვისთვის კი არ გვესროლა ის ბოთლები, ხელისუფლებისთვის გვესროლა, იმიტომ რომ ხელისუფლებამ ჩასვა ის ამ სავარძელში და თვითონ ის კაცი არ გაქცეულა და სავარძელში არავისთვის არ მიუსწრია და არც ჩამჯდარა. ეხლა რა შეეხება ბოდიშებზე არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეს არ არის, ესე ვთქვათ, პოლიტიკური კატეგორია, მაგრამ შეცდომები სამწუხაროდ ჩვენის მხრიდან ძალიან ბევრია დაშვებული და ამ შეცდომებს გამოსწორება ჭირდება. მაგალითად არ დაგვიშვია ჩვენ შეცდომები დამოუკიდებლობის დღიდან მოყოლებული დღემდე რუსეთთან მიმართებაში? მათ შორის რუსეთთან მიმართებაში, როცა რუსეთს ელაპარაკები ისე რომ აღიზიანებ, როდესაც ესე ვთქვათ იცი რა მოყვება შენ კონკრეტულ ნაბიჯებს და შენ ამ ნაბიჯებს მაინც დგამ, ეს არ არის შეცდომა? როდესაც შენ პროვოცირებას აკეთებ რაღაცეების, ეს არ არის შეცდომა? ელაპარაკები რუსებს, როდესაც ელაპარაკები რუსებს და იცი რომ აღიზიანებ, რას გულისხმობთ? მაგალითად სამაგალითო დაჭერას ეგრეთ წოდებული რუსი ჯაშუშები საქართველოს დედაქალაქის ცენტრში, რასაც ყველა ნორმალური ქვეყანა და ცივილიზებული სახელმწიფო აკეთებს სხვანაირად. თქვენ დიდი ხანი ცხოვრობდით დიდ ბრიტანეთში და მე მგონი დამეთანხმებით, რომ ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც დიდი ბრიტანეთი, ესე ვთქვათ, პერსონა ნონ გრატათ აცხადებს დიპლომატებს, ხო, რომლებიც ეჭვმიტანილნი არიან ჯაშუშობაში, მაგრამ ტელეკამერების წინ მათ ბორკილებს არადებენ შუა ქუჩაში. რატომ? და ეს შეცდომა, რომლის სანაცვლოდ ჩვენ უნდა მივიღოთ ოკუპაცია და არა, ეს შეცდომა, რომლის სანაცვლოდაც ჩვენ მივიღეთ სამწუხაროდ, აბსოლუტურად უტვინოდ გაკეთებული, მაგრამ გაკეთებული სატვირთო თვითფრინავებით გამოგდებული ჩვენი მოქალაქეები. რა თქმა უნდა, გაუმართლებელია ეს, რაც მაშინ რუსეთმა გააკეთა, მაგრამ პროვოცირება იყო ჩვენის მხრიდან მოხდარი, რაც იყო კატეგორიულად მიუღებელი და მე ამის თაობაზე მაშინვე ვამბობდი, მიუხედავად იმისა, რომ სხვა შეერთ ხელისუფლებაში ვიყავი და ძალიან პროდასავლური მერქვა და ვიყავი კიდეც. ტონი რუსეთთან ურთიერთობის თქვენ თვლით რომ უნდა იყოს არა გამაღიზიანებელი კრემლისთვის? არა, ტონი არ უნდა იყოს პროვოკაციული და უნდა იყოს საქმიანი. საქმიანი ტონი უნდა იყოს, უნდა იყოს, ესე ვთქვათ, ძალიან არგუმენტირებული და ისეთი, როგორიც პოლიტიკურ მოლაპარაკებებში არის მიღებული. რა თქვა, გამაღიზიანებელი? შენ თუ შედეგის მიღწევა გინდა, ირაკლი, ეხლა მე მესმის, რომ ჩვენს გადაცემაში თქვენ გაქვთ იმის უფლება, როგორც ჟურნალისტი, ეს ჟურნალისტიკის ეთიკას არ ცდება. თქვენ გაქვთ იმის უფლება, რომ დასვათ შეკითხვა, რომელმაც შეიძლება გააღიზიანოს თქვენი რესპონდენტი. ეს შეიძლება მიზანიც იყოს ჟურნალისტის, რომ
რესპონდენტს უფრო ემოციურად აპასუხებინო. მაგრამ ჩვენი მიზანია რომ წინასაარჩევნო პერიოდში ჩვენმა მაყურებელმა მიიღოს ინფორმირებული არჩევანი და შესაბამისად ამიტომაც საუბრობთ იმ თემებზე, რომელიც შეიძლება დისკომფორტს უქმნიდეს რესპონდენტს. ირაკლი, მე თქვენ ბალს კი არ გდა. ჩვენი ამოცანა არ არის რომ თქვენ გაღიზიანებთ ამ შემთხვევაში. არა, ეს ვიცი არ მეპარება, ეხა აქ პიროვნულ გაღიზიანებაზე არ არის საუბარი, ხო? მე ამ შემთხვევაში თქვენ აბსოლუტურად ბალს კი არ გდებთ. გეუბნებით რომ ეს არის ჟურნალისტიკის ერთ-ერთი მეთოდი, რომელიც ისე როგორც ახლა თქვენ შემთხვევაშია, თუ არის გამოყენებული კორექტულად ზრდილობის ჩარჩოებში, ეს არის აბსოლუტურად მისაღები. ამ შემთხვევაში თქვენთან მე პრეტენზია ბუნებრივი არ მაქვს, იმიტომ რომ წვავე კითხვები დასმულია ძალიან კორექტულად და ასე ვთქვათ, ზრდილობის ჩარჩოებში. მაგრამ სხვა ამოცანა აქვს პოლიტიკოს, როდესაც ის მიდის მოლაპარაკებებზე. და მოლაპარაკებებზე პოზიცია და ამოცანა არის არა ის, რომ შენ გინდა თუ არა, ესე ვთქვათ, ის რაღაცაზე გააღიზიანო და ანდა წამოაცდენინო რაღაცა. შენი ამოცანა არის ის, რომ მიაღწიო რაღაცას, რომ დაათმობინო შენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა, რომ დაუშვათ პირობითად, რა ვიცი, ვინც გინდათ, ნუ ვიტყვით, რომ ბურჯანაძე პრეზიდენტი, ნებისმიერი პრეზიდენტი, ნებისმიერი ქვეყნის. ჩავიდეს რუსეთში, საქართველოს პრეზიდენტი, ყველაზე პროდასავლური, ყველაზე ესე ვთქვათ, პატრიოტი, ყველაზე შეუცდომელი, დიმიტრი გელოვანი ფრთებით. ჩავიდეს და უთხრას პუტინს, რომ შენ ეხლა ჩემი ქვეყანა რომ ოკუპირებული გაქვს. იცი რა? აი ასე წარმოგიდგენიათ თქვენ ამის დაწყი. იცი რა, მე შენ ეხლა დაგსვამ ჰააგის ტრიბუნასთან, ტრიბუნალზე. ჯერ ვერ დასვამ. და მეორე, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ირაკლი? აი ამ კონტექსტის შემდეგ ის მოლაპარაკება გაგრძელდება? ის ოთხი მთავარი ფაქტორი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ და რომელიც თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. გასუხობ თქვენ შეკითხვაზე. გასუხობ თქვენ შეკითხვაზე. ის ოთხი მთავარი ფაქტორი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ და რომელიც არის თქვენი წითელი ხაზი. ეს ოთხი ფაქტორი, აი სწორედ იმ მეორე მხარის მიერ, ხომ არის ფუნდამენტალურად დარღვეული? არის ტერიტორიული მთლიანობა ნამდვილად დარღვეულია. უფრო მეტიც, რუსეთი არის ქვეყანა, რომელმაც სამაჩაბლოს და აფხაზეთის დამოუკიდებლობა აღიარა. კი ბატონო, ძალიან ცუდი. თქვენ როდესაც ხვდებოდით იგივე კონსტანტინე კასაჩოს, ეს არის პოლიტიკოსი, რომელიც ასევე ეთანხმება თავისი ქვეყნის ამ გადაწყვეტილებას. ამის და მიუხედავად, მე ვიცი რომ როგორც კონსტანტინე კასაჩოვი, ასევე ძალიან ბევრი სხვა ადამიანი ნამდვილად გულწრფელად დაინტერესებულია რომ საქართველოსა და რუსეთ შორის ურთიერთობები გაუმჯობესდეს. ასევე გეტყვით იმასაც, თქვენ შეცდომებზე ლაპარაკობდით და დაუშვით შეცდომაო? დაუშვით თქვენ შეცდომა? არა, მე ვიკითხე რა შეცდომა. აი ხავე გეტყვით რა შეცდომა. კა ძალიან ძიმე შეცდომა იყო ჩვენის მხრიდან, როდესაც საქართველოს ხელისუფლება მხარს უჭერდა კოსოვოს დამოუკიდებლობის აღიარებას. ძალიან დიდი შეცდომა იყო. და უფრო მეცაც გეტყვით ბატონო ირაკლი, თქვენ ეს არ გეცოდინებათ. მე მაშინ ვიყავი პარლამენტის თავმჯდომარე და ვიყავი პრაქტიკულად გამონაკლისი, რომელიც ვიყავი კოსოვოს აღიარების წინააღმდეგ. და მე მაშინ მქონდა ბატონო, არა მარტო გუნდში, ეხავე გეტყვით, მე მაქვს ეხლა უფლება ეს თქვა. მე მაშინ ვიყავი ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში. შევხვდი თეთრი სახლის ადმინისტრაციის უფროს ბატონ ჰედლის, რომელსაც მე ვთხოვე და ვუთხარი რომ იქნება ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გადახედოს კოსოვოს აღიარების საკითხს, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის დამანგრეველ შედეგებს გამოიღებს მეთქი. მას ძალიან გაუკვირდა და თქვა რომ თქვენ ხართ ერთადერთი ადამიანი, რომელიც ამას ამბობდა. და მე მას ვუთხარი რომ ჩვენ ქართველებს კოსოვოს აღიარება და მისი მხარდაჭერა დაგვიჯდება ძალიან ძვირად მეთქი. დაგვიჯდა კიდეც. რომ არ ყოფილიყო კოსოვოს აღიარება, დიდი ალბათობით შეიძლება ვეღარ ყოფილიყო. დიდი ალბათობით. პოლიტიკას არ უყვარს თურმეობით ფორმა როგორც თქვენს. ჩვენ არ ვიცით რა მოხდებოდა. არა, მე ამიტომ გეუბნებით რომ დიდი ალბათობით მეთქი ხა მე ხო არ გეუბნებით რომ აუცილებლად, მაგრამ შემიძლია გითხრათ 90-95% დარწმუნებით ჩემი პოზიცია არის რომ რომ არ ყოფილიყო კოსოვოს აღიარება, არ იქნებოდა აფხაზეთის სამაჩაბლოს აღიარება. საქართველოს გარდა რუსეთის აგრესიამ ძალიან დააზიანა ჩვენი. ჩვენ რუსეთზე გვაქვს ძირითად საუბარი? ძირითად საუბარი არა, აი ეს თემა რომ დავასრულოთ, ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ფაქტი გავიხსენოთ, ჩვენი კიდევ ერთი სტრატეგიული პარტნიორი უკრაინა. და ყირიმი. ნინო ბურჯანაძის შეფასებით ყირიმი ვისი ტერიტორია? დღეს რუსეთის. და უნდა იყოს? უნდა იყოს უკრაინის. მაგრამ უკრაინის ხელისუფლება მოიქცა ისევე უტვინოთ, როგორც მოვიქეცით ჩვენ. რას გულისხმობთ? და რას გულისხმობთ? იმას, რომ უკრაინის ხელისუფლების შეცდომებმა
ხელი გაუხსნა რუსეთს გაეკეთებინა ის, რაც გააკეთა ყინიმში და მე ამის თაობაზე ბატონო ირაკლი. ხა, იცით რა არის? ხა, როცა ნინო ბურჯანაძის ან პრორუსულობაზე ლაპარაკობთ, ან პუტინთან ურთიერთობაზე ლაპარაკობთ, ძალიან გთხოვთ, გაიხსენეთ რა, ძალიან ბევრი სხვა რამე. გაიხსენეთ, რომ ბურჯანაძე ელაპარაკებოდა, ან უკაცრავად, რომ მესამე პირში ულაპარაკობ, მაგრამ ყველა ქვეყნის პრეზიდენტს პრაქტიკულად. Ეხლა ამ წუთში ამერიკის სახელმწიფო თეთრი სახლის ადმინისტრაციის უფროსი დაგისახელეთ. მე დავურეკე. ბატონ პოროშენკოსაც, ბატონ პარლამენტის თავმჯდომარესაც, მაშინდელს და რამდენიმე წამყვან უკრაინელ პოლიტიკოსს, რომელსაც ვუთხარი, რომ უდიდეს შეცდომებს უშვებთ. დააქცევთ ქვეყანას მეთქი, იმეორებთ იმ შეცდომებს, რა შეცდომების ჩვენ გავაკეთეთ მეთქი. მიიღეს შედეგი სამწუხაროდ. Მიიღეს შედეგი, მაგრამ სულ ნელი სახელმწიფო ხალხო, ყირიმი, რას ნიშნავს ყირიმი და აფხაზეთი და სამაჩაბლო, რას ნიშნავს შეცდომა და სუვერენული სახელმწიფო? კი ბატონო, დაიბრუნონ მაშინ ყირიმი. სუვერენული სახელმწიფო რომ ხარ ირაკლი, ეს იმას არ ნიშნავს მარტო, რომ შენ რაც გინდა და რაც მიგაჩნია სწორად ამ ეტაპზე, ისე გააკეთო, რომ ხვალ რა მოყვება ამას, ის არ გათვალო. შედეგი სუვერენული სახელმწიფოს მოქმედების, როგორც იმოქმედა მაშინდელმა ხელისუფლებამ უკრაინის, დღეს არის ის, რომ ყირიმი აღარასოდეს აღარ იქნება უკრაინის ტერიტორია. მაგრამ სხვა გვარად რომ ემოქმედათ, გარწმუნებთ, რომ შეიძლება ეს არ მოხდეს. რუსეთისთვის მისაღები ფორმით. უფრო ჭკვიანურად, მოდი ესე ვთქვათ. უფრო ჭკვიანურად. რუსეთი არ გაეღიზიანებს. ირაკლი, ხა, მოდით ესე ვთქვათ რა. მე არა ვარ მომხრე რუსეთის ვასალობის. რაც დღეს ჩვენს ხელისუფლებაშია სხვათა შორის, იმიტომ რომ დღევანდელი ხელისუფლება არის გაწოლილი ფეხებში რუსეთის ხელისუფლებასთან, მაშინ როდესაც რუსეთის ხელისუფლებას გადმოაქვს საზღვრები და ეს ხელისუფლება არაფერს არის ხმას არ იღებს. მე რომ ყოფილიყავი ხელისუფლებაში, ეს არ მოხდებოდა. ეს ძალიან კარგად იციან რუსეთში სხვათა შორის. ძალიან კარგად იციან რუსეთში. პირველი პირიდან დაწყებული ბოლო ადამიანამდე ვინ თითი შეაჩერებდით ანექსიას ხელისუფლებაში რომ ყოფილიყავით? მათ შორის მოლაპარაკების პროცესით. და არ გავჩუნდებოდი და იცით რა, იმას არ გაველოდებოდი. პროცესით შესაძლებელია ოკუპაციის შეჩერება შევეცდებოდი მაინც, ბატონო ირაკლი, და არ გავაკეთებდი განცხადებას, უკაცრავად რაღაცა დაფრინავდი. უკრაინა არის ამის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი. სამწუხაროდ საქართველოსთან ასეთი საერთაშორისო ხელშეკრულება არ იყო, თუმცა ეს თქვენ მომიგზავნეთ ახლა რომ მე რაღაცები აქ მესეოდეს ეკრანზე. თუმცა ინის მაგალითზე თქვენ როგორც საერთაშორისო სამართლის ექსპერტმა იცით, რომ დეკემბრის 5-ში 94 წელს, როდესაც უკრაინამ უარი თქვა თავის ატომურ იარაღზე, რუსეთი ამერიკასთან და დიდ ბრიტანეთთან ერთად იყო მისი ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის გარანტი. როდესაც საუბრობთ რუსეთზე, ჩვენ უნდა გახსოვთ, ეს არის სახელმწიფო, რომელიც ნებისმიერ საერთაშორისო შეთანხმებას და სტანდარტს დაარღვევს. ბატონო ირაკლი, იცით რა, გაგახსენებთ, გაგახსენებთ ერთ, არ ვიცი ეს რამდენად იცით, მაგრამ შევარდნაძეს ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე შეხვდა ლათინური ამერიკის ერთ-ერთი ქვეყნის პრეზიდენტი მსოფლიო სამიტზე. და უთხრა რომ აიო თქვენო ძალიან გამოცდილი ადამიანი ხართო და გითხარითო ჩვენო გვიჭირსო ამერიკასთან ურთიერთობაო, დიდ მეზობელთან ურთიერთობა რთულიაო, ბევრი პრობლემები გვაქვსო და გითხარითო როგორ მოვაგვაროთ ეს პრობლემაო. შევარდნაძე, რომელსაც იუმორის მშვენიერ გზნობა ჰქონდა ამას ვერ წავართმევთ, უთხრა რომ გავცვალოთ მეზობლებიო. მეზობლებს ვერ ცვლიან, არ იცვლებიან მეზობლები. ჩვენი მეზობელი ხალხო ბატონო ნინო არ აღიარებს არც ერთ საერთაშორისო სტანდარტს და არ ღვევს. კარგი ბატონო ირაკლი, მოდით ახლა აყვებით მე თქვენ, გავლანძღავ რუსეთს, ვიძახებ რომ ეს არის ყველაზე ცუდი სახელმწიფო მსოფლიოში, თუმცა ეს ასე არ არის. იმიტომ რომ დიდი სახელმწიფოები როგორც წესი სამწუხაროდ იქცევიან ისე, რომ ხშირად იგნორირებას აკეთებენ საერთაშორისო ნორმების. არც ამერიკის შეერთებული შტატები არ ცემს ყოველთვის პატივს საერთაშორისო დაღიარებულ ნორმებს. მათ შორის მე მოგიყვანეთ მაგალითი, მაგალითად იგივე საერთაშორისო სისხლის სასამართლოსთან დაკავშირებით, რომელიც ასევე არ არის, ესე ვთქვათ, ამერიკის ინტერესებში. ბევრი კითხვის ნიშანი შეიძლება გაჩნდეს ერაყთან დაკავშირებით, ვიეტნამთან დაკავშირებით, ბევრ სხვა რამესთან დაკავშირებით. არ მინდა მე ასე ღრმად წასვლა, იმიტომ რომ შეიძლება დასვათ კითხვა, აუცილებელი თუ არ იყო თუ არა 45 წელში ატომური, ესე ვთქვათ, იარაღის გამოყენება იაპონიის ტერიტორიაზე. და უნდა გამოცხადდეს თუ არა ჰააგის ტრიბუნალის მიერ პრეზიდენტი ამერიკის, რომელსაც განწყობა განგარგულება გასცა. იმიტომ რომ სხვათა შორის არის ბატონო ირაკლი, ნამდვილად მე ვერ ვიტყვი ახლა უნდა ყო
ყოფილიყო თუ არა, იმიტომ რომ მე ამ ბოლო დროს წავიკითხე ძალიან ბევრი ლიტერატურა და მასალა ამასთან დაკავშირებით დამაინტერესა. Da შეიძლება ითქვას 50-50-ია ქონდა ამერიკას შანსი და უკეთესი იქნებოდა რომ არ გამოეყენებია მსოფლიო წესრიგისთვის თუ არა. ამიტომ ასე ერთმნიშვნელოვანი ეს არ არის და მე მიმაჩნია რომ ძალიან დიდი შეცდომა არის რომ ჩვენ მიმართავთ ჩვენს პოლიტიკას და ჩვენს ენერგიას. აი დღეს მე და თქვენ ჩვენი მაყურებლის ამდენი დრო ჩემი და თქვენი ენერგია ორი პროფესიონალის არ მომერიდება ამის თქმა. თქვენ თქვენს სფეროში, მე ჩემს სფეროში. ჩვენი დრო და ენერგია დავხარჯეთ, მოდი პირდაპირ თქვათ, ტყუილად. იმიტომ რომ ჩვენ ემოციებს ავყევით, მე ყოველ შემთხვევაში ასე ვხედავ, შეიძლება მეშლება. ჩვენ არ უთხარით ჩვენს საზოგადოებას არაფერი ახალი. ჩვენ უთხარით საზოგადოებას ის, რასაც ბურჯანაძეს ეკითხებიან ბოლო 12 წელია და რასაც ბურჯანაძე პასუხობს, ავად თუ კარგად ვიღაცას მოწოს, ვიღაცას არ მოწოს, ბოლო 12 წელია. ჩვენ არ ვეუბნებით ჩვენ საზოგადოებას. რა არის გამოსავალი? ჩვენ დღეს არ ვლაპარაკობთ, ბატონო ირაკლი, იმაზე, რომ დღეს მსოფლიოს ყველა ნობელიანტი ეკონომისტი ლაპარაკობს იმაზე, რომ COVID-19-დან გამომდინარე ყველა დიდი ეკონომიკა მსოფლიოსი იქნება უმძიმესი ეკონომიკური გამოწვევების წინაშე უახლოესი 3-5 წლის განმავლობაში. რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოსნაირი ქვეყანა, რომელიც შედის, ასე ვთქვათ, განვითარებადი ქვეყნების სტატუსში, ასეთი ქვეყანა საუკეთესო შემთხვევაში 5-7 წელი ვერ გამოვა ამ კრიზისიდან. ჩვენ არ ვეუბნებით ჩვენ მოსახლეობას, რა უნდა ვუყოთ ამას? რა უნდა ვიყოთ იმ ტერიტორიულ პრობლემებს? ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ იმისათვის, რომ ნახეთ რა ხდება. ბოლო რამდენიმე, ასე ვთქვათ, თვის თუ არა, ნუ ყოველ შემთხვევაში ბოლო 1 წლის განმავლობაში აფხაზეთის ლიდერებმა 3-ჯერ განაცხადეს, რომ ზადავართ ქართველებთან პირდაპირი დიალოგისთვისო. არაფერი ამაზე ქართულ სახელმწიფოს და ქართულ ხელისუფლებას არ უპასუხია. ჩვენ არ ვეუბნებით დღეს ჩვენს ამომრჩეველს, რომ ბურჯანაძეს ხვალ თუ აირჩევ და მის, ესე ვთქვათ, ერთიან საქართველოს თუ აირჩევ, რას შეძლებს ის რომ გააკეთოს? წავა და, ესე ვთქვათ, უკაცრავად და აგინებს რუსეთს? თუ წავა და შეეცდება რომ იქედან როგორც მინიმუმ პრობლემის შემსუბუქება ჩამოიტანოს საქართველოსათვის? რას გააკეთებს ბურჯანაძე იმ შემთხვევაში და მისი გუნდი? ან ვინ იქნება ეს მისი გუნდი? ან ვისთან ერთად წარმოუდგენია ქვეყნის მართვა? ძალიან არ მოგწონთ და ეხლაც წუთები დაითვალი თუ რამდენი ხნის განმავლობაში საუბრობდით, ანუ დავკარგეთ დრო, როგორც თქვენ ამას ამბობთ. მე ესე მგონია. მაყურებელს მიეცე კიდევ ერთხელ შესაძლებლობა ენახა ნინო ბურჯანაძის სიფრთხილე, როდესაც საუბარი ეხება რუსეთის პირველი პირების მიმართ განცხადებას. თქვენ არ დაინახეთ ჩემი სიფრთხილე, როდესაც ვლაპარაკობდი ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში? დაუბრუნდეთ. არ დაინახეთ ეს სიფრთხილე? საარჩევნო. იმიტომ რომ მე ვარ პოლიტიკოსი ირაკლი, მე უნდა ვიყო ფრთხილად. დღის წესრიგს ამერიკასთან გაკეთებულ განცხადებებთანაც, მიუხედავად რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი და დამხმარეა, თურქეთთან დაკავშირებულ განცხადებებზეც, რომელიც ყველაფერი არ მომწონს მე რაც ხდება ქართულ-თურქულ ურთიერთობებში, მაგრამ უნდა ვიყო ფრთხილად ამ განცხადებებში. მე უნდა ვიყო ძალიან ფრთხილი განცხადებებში, რომელიც შეეხება სომხეთს და აზერბაიჯანს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მეზობელი სახელმწიფოები, მეგობარი სახელმწიფოები, მაგრამ მათი ინტერესები ერთმანეთისგან განსხვავებულია და მე არა მაქვს უფლება, რომ რომელიმე მათგანი სასარგებლო განცხადება გავაკეთო ისე, რომ უკან არ მოვიხედო და არ ვიფიქრო როგორ აისახება ეს საქართველოსთან ურთიერთობა. ფრთხილი განცხადებების გამო ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ზოგიერთი ოპოზიციის ლიდერისთვის, ოპოზიციის ზოგიერთი ლიდერისთვის უკაცრავად, თქვენ ხართ წითელი ხაზი, თქვენ ხართ პრორუსული ძალა. ვისთვის მაგალითად? მაგალითად ალეკოელისაშვილმა განაცხადა. ალეკოელისაშვილი დიდი პოლიტიკოსია ქართულ პოლიტიკაში? ეს როდის მერე გახდა ქართული პოლიტიკის мама? ალეკოელისაშვილი მოვიდეს შერ ქართულ პოლიტიკაში. ერთი პრობლემა მოაგვაროს, ან მოგვარების გზა დაგვანახოს. და მე გასცემს ნინო ბურჯანაძე მას პასუხს. ალეკოელისაშვილი არ არის ჩვენთვის მაჩვენებელი პოლიტიკოსი. ვინ არის თქვენთვის მაჩვენებელი ქართულ პოლიტიკაში? ცოტა ვინმე თუ არის. მაგალითად? არა, მე არ დავასახელებ ხა არავითარ შემთხვევაში, ჯერეთი თუნდაც იმიტომ, ბატონო ირაკლი, რომ ჩვენ შევედვართ ერთიან ოპოზიციურ მაგიდასთან, სადაც არის აბსოლუტურად განსხვავებული პოლიტიკური სპექტრი წარმოდგენილი, მათ შორის ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ნინო ბურჯანაძე მათთვის წითელი ხაზია, მაგრამ ძალიან კარგად იციან,
რომ არასოდეს მე არ გადავდგამ არც ერთ ნაბიჯს, რომელიც შეიძლება საქართველოსათვის იყოს დამაზარალებელი. ალეკო ლისაშვილი არის ადამიანი, რომელიც 2008 წელს იყო რეზერვისტი და მონხალისე და იყო ფრონტის ხაზზე, რაც ქართულ პოლიტიკურ. როგორ ისევე როგორ ჩემი შვილი? მე არ მითქოს, რომ თქვენი შვილი არ ყოფილა. ხო, ამიტომ ხა ალეკო ლისაშვილის რა არის? ხო, ძალიან დიდი იშვიათობა. ჯერეთი მაშინ ქართული პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენელი არის. ყო ალეკო ლისაშვილი იყო ჟურნალისტი, ეს ნებისმიერი ადამიანის მოვალეობა და ხა რა ვქნა ხა, რადგან ჩემი ქმარი შვილი, ბიძაშვილი, რომელსაც აჯილდოვებდნენ სხვათა შორის და რომელიც გარდაიცვალა მე 26 მაისის მონაწილე იყო ზვიად ბერაძე, რომელსაც აჯილდოვებდა, ესე ვთქვათ, მაშინდელი პრეზიდენტი გამოჩენილი გმირობისათვის ოსეთში და რომელმაც ვარი თქვა წაგებულო ომში მე ჯილდოს არ მივიღებო. რა ვქნათ ეხა, რადგან ეს ჩემს სირგულმყოფი უამრავი ადამიანი ომში იყო, ამიტომ ვინმეს ეს დავამადლო? მე ძალიან იშვიათად ვამბობ ამასა, პრაქტიკულად არ ვამბობდი ხოლმე. მივესალმები ბატონი ალეკოს ამ ნამდვილად მამულიშვილურ ნაბიჯს, რომ მაშინ წავიდა ომში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ჩემთვის ახლა პოლიტიკის გურუ გახდა უცებ. თქვენ ხო გახსოვთ ნაციონალური მოძრაობის და მაშინდელი ხელისუფლების წევრთა ნაწილი, როდესაც ტოვებდა? კი, როგორ არ ნახსოვს? მე ჩემი კვარი საზღვრის დაცვის დეპარტამენტის უფროსი იყო და ზუსტად იცის, ვინ ტოვებდა და ვინ არ ტოვებდა. მე გითხარით, რომ ჩემი შვილი უმცროსი, უფროსი ცხინვალში იყო, უმცროსი იყო ერთადერთი ადამიანი, ვინც საზღვრით გადმოვიდა გარედან შიგნით. 13 წლის, რამდენი 2008-ში. 15-ის არ იყო, 14 წლის ასაკში. 20-20 არჩევნებში თქვენ ერთის მხრივ ხართ შალვა ნათელაშვილის ოფისში შეკრებილი ოპოზიციური სპექტრის ერთ-ერთი წევრი, მაგრამ თქვენ რატომღაც არ დაგასახელათ ოპოზიციამ, ან თქვენ არის სურვეთ, ეხლა მოისმენთ, რომ დაგეკავებინათ არც ერთი პოზიცია მაჟორიტარობის 8 დიახ. კი ბატონო. რატომ? ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება და არა ოპოზიციის. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ოპოზიციის მხრიდან იყო მზაობა, რომ თუ ჩვენ წარმოვადგენდით კონკურენტუნარიან კანდიდატურას თბილისში, განხილვა ყოფილიყო ამასთან დაკავშირებით და არც მხარდაჭერის პრობლემა ნამდვილად არ იყო, ერთმნიშვნელოვნად შემიძლია გითხრათ. დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ მე რომ დამეყენებია პირადად ჩემი კანდიდატურა, ან კიდევ ვთქვათ ერთი ან ორი ადამიანი მოიაზრებოდა თბილისში, ჩვენ აუცილებლად, მათ შორის გარწმუნებთ, რომ აუცილებლად ოპოზიციური საერთო მხარდაჭერა ჩვენ გვექნებოდა. უბრალოდ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ასე ვთქვათ, მთელი კონცენტრაცია უნდა გაკეთდეს მთელი საქართველოს მასშტაბით და მაჟორიტარობის შეთავსება, ასე ვთქვათ, ძალიან რთული არის საერთო კამპანიის წაყვანასთან და გადავწყვიტეთ, რომ არც ერთი ლიდერი პარტიიდან მაჟორიტარად არ დასახელდეს. კონკურენტუნარიანი ბრძანეთ თქვენ? არა კონკურენტუნარიანი ხართ ან თქვენ ან თქვენი ვაჟი აი ამ ბრძოლაში? არა, მე ეს არ მითქვამს. მე გითხარით, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არ ჩავერთოთ, არა იმიტომ, რომ არა კონკურენტუნარიანი ვართ, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ უნდა, ესე ვთქვათ, წარმართოთ მთელი საქართველოს მასშტაბით კამპანია. ეხლა მე ძალიან დიდი ბუდიში ბატონო ირაკლი, მაგრამ ნამდვილად არ მგონია ეხლა, რომ არა კონკურენტუნარიანია მაჟორიტარობისთვის დაუშვათ ნინო ბურჯანაძე, ხო? გეტყვით მიზეს, რატო გეკითხებით? მითხარით? ერთ-ერთი კვლევის თანახმად, რომელიც ედისონ რისერჩმა ჩაატარა, ტელეკომპანია ფორმულას დაკვეთით, დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო, ნინო ბურჯანაძე 1% არის გამოკითხულთა, რომელიც ამბობს ხმას. 2013 წელს საპრეზიდენტო არჩევნების დროს ასეთივე კვლევებით, ასეთივე ორგანიზაციებით მე მქონდა 1%, ოღონდ მივიღე 11. ეს საკმაოდ ავტორიტეტული ორგანიზაცია. კი, მაშინა ძალიან ავტორიტეტული, ის კვლევებიც შეგიძლია ამოიღოთ, ბატონო ირაკლი, გადაამოწმოთ ჩემი სიტყვები. 2013 წელს ყველა ასეთივე ავტორიტეტული ორგანიზაცია გვიწერდა, მიწერდა მე ნინო ბურჯანაძეს როგორც საპრეზიდენტო კანდიდატს 1%, ერთს ავიღეთ 11. და 2012 წელს ხოთაშორის ბატონო ირაკლი, გაგახსენებთ იმას, რომ ედისონ რისერჩის მაგვარი ორგანიზაციები აღარ ჩამოთვლის ხო ორგანიზაციებს, რომ ესე ვთქვათ, არაპროდასაული არ გავაძლიერო, ესე ვთქვათ, იმიჯი. 2012 წელს საპარლამენტო არჩევნების წინ 72% ეწერა ნაციონალურ მოძრაობას. და როდესაც მე მაშინ ჩემს მეგობარ დასავლელ ელჩებს და მე არჩეულებრივი ურთიერთობა მქონდა მაშინაც და ეხლა საქართველოს აკრედიტებულ ყველა ელჩთან, როცა მე დასავლელ, ესე ვთქვათ, ჩემს
ჩვენს პარტნიორებს ელჩებს ვეუბნებოდი და ავუხსენი რომ გამორიცხულია მეთქი 72% კი არა არჩევნები მოიგოს ნაციონალურმა მოძრაობამ მეთქი უბრალოდ ხა პატივისცემის გამო არ მეკამათებოდნენ მაგრამ არავის არ ჯეროდა და არჩევნების შემდეგ გერმანიის საელჩოში იყო ზუსტად არჩევნების მეორე საღამოს მიღება რომელზეც აი მე მგონი ბერლინის კედლის დანგრევასთან დაკავ ნუ არ მახსოვს მოკეთ მიღება იყო გერმანიის საელჩოში და მახსოვს გერმანიის ელჩმა ესე პირდაპირ ხელი მომკიდა მაშინდელმა და თქვა რომ აი ამ ადამიანმა არჩევნებამდე 10 დღით ადრე მითხრა რომ არანაირი 72% არ იქნება და ყველა კვლევა აბსოლუტურად აღმოჩნდება ჰაერში გამოკიდებულიო. ეს გამოაცხადა დაახლოებით 100 კაცის დანაშრები. რა პროგნოზს აკეთებთ თქვენ 20-ში? მე გეტყვით ერთ რამეს ბატონო ირაკლი, რომ 50% ჯერ ერთი ამომრჩევლის არის გადაუწყვეტელი. 20 როგორც ჩანს, მაგრამ თქვენ ეს რა მონაცემია? 20 იყოს თუნდაც, 20 იყოს თუნდაც. ეს არის ძალიან დიდი და ძალიან სერიოზული ციფრი და მე დარწმუნებული ვარ რომ მე ვიცი რომ მე მყავს საკმარისი ხარდამჭერები, თუმცა სამწუხაროდ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ყველაფერი გააკეთა 2012 წლიდან იმისათვის რომ ბურჯანაძე და მისი პარტია ყოფილიყო დასუსტებული ისევე როგორც სხვა პარტიები ეს შუას გაკრეფის პოზიცია გახსოვთ თქვენ ნაციონალური მოძრაობა გაეძლიერებია და შეენარჩუნებინა როგორც საფრთხობელა რომელსაც ყველა არჩევნებზე იყენებს რომ აი მე შეიძლება არ მოგწონოთ ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი მაგრამ მიშა გინდათ და გამართლა ამან მთელი ამარჩევნების პერიოდში და ეხლაც უნდა ქართულ ოცნებას რომ გამოიყენოს იგივე საფრთხობელა ცალკაშვილი. თუმცა ახლა თქვენ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ხართ ამ არა მე ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად კი არა ვარ ბატონო ირაკლი. ჩვენ ყველანი ერთად ავართ იმისათვის ჩვენ ყველანი და ნაციონალურ მოძრაობა რომელიც ამ შემთხვევაში არის ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალა ამისათვის რესურსი. დიახ, ამისთვის დიდი მადლობა ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მადლობა ბჭყალებში, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, ყველაფერი, რომ ყველა სხვა პარტი მე ჩემი განცხადება ხომ არ არის ბატონ ირაკლი, შუა უნდა გაიკრიფოსო. და ვინ იყო შუა? აქეთი ქეთ იყო ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და შუაში იყო ბურჯანაძე, რესპუბლიკელები, თავისუფალი დემოკრატები, კახა კუკავა და ასე შემდეგ, ხო? ეს ვიყავით შუაში. შუაში ხوار ყოფილა ნაციონალური მოძრაობა. ანუ ივანიშვილმა რაც თქვა, ეს ის ისუათი შემთხვევაა სხვათა შორის, როდესაც ის შეეცადა თავისი დანაპირების შესრულებას. რატომ ხართ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად? მე კიდევ ერთხელ გიმეორებ ბატონო, არა, ერთი წუთი ბატონო ირაკლი, ძალიან გთხოვთ რა. მოდით, ესე ვთქვა, თქვენ იცით ტერმინების ფასი, როგორც გამოცდილმა ჟურნალისტმა და სწორი ტერმინები გამოვიყენოთ. მე არა ვარ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად. შალვა ნატალიაშვილის ოფისის მაგიდის გარშემო ხომ ხართ? შალვა ვარ და იქ არის არა მარტო ნაციონალური მოძრაობა, იქ არის 30-მდე პარტია და ამ პარტიების ერთობა ბიძინა ივანიშვილის მიერ მოპარული პროპორციული არჩევნები დაუბრუნა ქართულ საზოგადოებას და ეხა მე რა გავაკეთო მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას, რადგან გაუნათთა თავი და სწორი რაღაცა უნდა და პროპორციული არჩევნები, მე ნაციონალური მოძრაობის ჯიბრზე საწინააღმდეგო ვთქვა. ეს თქვენი არჩევანია, უბრალოდ მიზეზი რატომ გეკითხეთ არის ეს? მესამე ძალის მოლოდინი ამომრჩეველში იყო, ამას ყველა კვლევა გვაჩვენებს. კი ბატონო, მესამე ძალა ნაციონალური მოძრაობა ვერ იქნება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და თქვენ მაგიდასთან სწორედ არა მესამე ძალასთან დასხედით. ერთობაში ამას გულისხმობ. მესამე ძალა რომელი არის დღეს საქართველოში? ჯერჯერობით ვერ შეიკრა იმხელა რომ ვერ შეიკრება, რა თქმა უნდა, იმით. თქვენ პასუხისგებლობას ვზნობთ რომ ვერ გააკეთეთ ალტერნატივა? არა, მე არ ვზნობ ამ პასუხისგებლობას, ეს არის თავიდან ბოლომდე ბიძინა ივანიშვილის პასუხისგებლობა, რომელმაც ბიუჯეტის 20000 ლარი წაართვა ჩემ პარტიას. შალვა ნათელაშვილი 20000 ლარი მილიარდელმა, ერთი წუთი რა? ეს საზოგადოება მარიცი სხვათა შორის, შეიძლება ახლა გაჭირვებული ადამიანებისათვის, კი არა, შეიძლება კი არა, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ოჯახისთვის 20000 ლარი არის უზარმაზარი თანხა. მაგრამ პარტიისთვის თქვენ ეს იცით რომ არაფერი არ არის, ხო? 20000 ლარიც კი, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ საპარლამენტო არჩევნებზე ბიძინა ივანიშვილის ხელით, სასამართლომ ჩემს პარტიას წართვა რომ ოფისის გადასახდელი ფული არ ქონოდა ელემენტარულად. რაზე მელაპარაკებით? ეხა ამ ვითარებაში, როდესაც ყველა ჩემი თანაპარტიელი პირველ რიგში თუ იწებდა სამსახურს, ეუბნებოდნენ პირდაპირ რომ ჯერ გამოდი ბურჯანაძის პარტიიდან და მერე დაიწყებ სამსახურს. მოდი დაგიკონკრეტებთ შეკითხოს თუ შეიძლება. კი ბატონო. როგორ უნდა გაძლიერებული? შალვანათელაშვილის მაგიდის გარშემო არ არსებობს არც ერთი პოლიტიკური პარტიის ლიდერი, რომელსაც აქვს ის გამოცდილება. მადლობა, ჩემზე თუ ამბობთ. და რომელსაც აქვს საქართველოს ისტორიაში ყველაზე გადამწყვეტ დროს
ყველაზე საპასუხისგებლო პოზიციაზე ყოფნის მანდატი. კი ბატონო. 1 მმ-ში იყო ორივეჯერ ქვეყანა სამოქალაქო ომისგან და მე გადავარჩინე ქვეყანა ორივეჯერ. ამ პოლიტიკოსმა ვერ შექმნა მესამე ძალა. კი, რა თქმა უნდა. მესამე ძალის შექმნა არის შეუძლებელი, როდესაც ჩვენ გებრძვის მთელი მედია საშუალებები, რომელიც სამწუხაროდ 2008 წლიდან 12 წლამდე მებრძოდა და ძირითადად იმ კითხვებს მისვლამ და სხვათა შორის თქვენ რომ დამისვით ახლა ოკუპანტი პუტინი არ არიან საზიზღრები. მე ესე არ ვიყურებ ჟურნალისტებს, თქვენ ეს ძალიან კარგად იცით ბატონო ირაკლი, უბრალოდ ფაქტის კონსტატირებას ვახდენ. 2008 წლიდან 12 წლამდე იყო ტერორი და მე არ შემშინებია 4 წლის განმავლობაში ძალიან ესე ვთქვათ არაკომფორტულ მდგომარეობაში წამოსულიყავი ხელისუფლებიდან არა დემოკრატიულ სახელმწიფოში და მებრძოლა ავტორიტარი მართველის წინააღმდეგ და თქვენ ახლა აღარ გავიხსენებთ ხო გახსოვთ ძალიან კარგად 26 მაისიც 51 პატიმარიც რომელიც ჩემი პარტიიდან იყო დაკავებული იგივე ჩემი ქვრის ქვეყნიდან გაგდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე 2012 წლიდან მე მომიწია, რამდენი წელი გავიდა? 8 წელი, ხო? მომიწია უკვე მილიარდელ ფეოდალთან ბრძოლა, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ეგრეთ წოდებულ კოჰაბიტაციაში უნდა შევიდეს იმ ნაციონალურ მოძრაობასთან, რომელზეც დღეს გაახსენდა ბატონ ვოლსკის და სხვებს, ქართული ოცნების ლიდერებს, რომ თურმე რაც უდები არიან, ოღონდ კოჰაბიტაციაში რო იყვნენ, მაშინ არ ახსოვდათ. 2012 წლიდან დღემდე მე მომიწია იმ ვითარებაში ბრძოლამ, როდესაც არც ერთი ჩემი თანაპარტიელი საბჭოს წევრებზე კი არ ვლაპარაკო მარტო. აი რაიონებში რომ ხალხი ყავდა, არც ერთი მათგანი უბრალოდ სამსახურში არ მიიღეს და პირობა იყო რომ დატოვე ბურჯანაძის პარტია. დაფინანსება გაგვინოლეს პრაქტიკულად, ახლა 20000 ლარი დაფინანსება, როცა ქართულმა ოცნებამ რამდენი მილიონი მიიღო ახლა ბოლო სამ თვეში. ბიზნესმენებისგან, კეთილი ბიზნესმენებისგან სულ რო ხელისუფლება მოწონთ. და არც ერთი ხელისუფლების მიმართ რომ კითხვის ნიშანი არა აქვთ და მარტო ხელისუფლებას რო აფინანსებენ, რამდენი მიიღო? რაღაცა 60 მილიონი თუ რაღაცა, ხო? არა, ბატონო ირაკლი, ოფიციალური მონაცემები არის აუდიტის სამსახურის, ხო? ნუ დაახლოებით ესე არის, ხო? და უკაცრავად მე ამ ვითარებაში თქვენ არ ქონდათ რესურსი შეგიფთნათ მესამე ამ ვითარებაში, როდესაც მე მებრძოდა ორი ხელისუფლება 12 წლის განმავლობაში და მებრძოდა ერთ-ერთი იყავით თქვენ ქალბატონ ნინო ორი ხელისუფლება 2008-მდე და სხვათა შორის ბატონო ირაკლი თქვენ ძალიან კარგად იცით, მე დარწმუნებული ვარ ინფორმირებული ადამიანი ხართ, როცა ხელისუფლებაში ვიყავი იზალა მე მაშინაც მებრძოდა და იმიტომაც წამოვედი მე თორე ხა გიჟის მეტი არავინ არ ტოვებს ან ძალიან თავმოყარი ადამიანის ჩვენ ასევე გვახსოვს ქალბატონინო თქვენი განცხადება ნოემბრის 2007 წლის ნოემბრის მოვლენების შემდეგ როდესაც დაარბია ტელეკომპანია იმედი და მოხდა ასევე დაარბევა საპროტესტო აქციების როგორც რიყეზე ასევე რუსთაველზე თქვენ განცხადეთ რომ ციტატა ქართული საზოგადოება შედგა ქართული სახელმწიფო შედგა ამას ამბობს და თქვენ ეს შედგა ცუდი სახელმწიფო მაგრამ სახელმწიფო შედგა საზოგადოება შედგა იმიტომ რომ საზოგადოებამ გააკეთა ყველაფერი იმისათვის რომ სამოქალაქო დაპირისპირებაში არ გადასულიყო ის უბედურება და ხელისუფლების დანაშაული რომელიც ხელისუფლებამ 2007 სიტყვა დანაშაული თქვა მაშინ არ თქვით რა თქმა უნდა არ თქვით ძალიან რბილი გამოსვლა იყო ბატონო ირაკლი ძალიან რბილი გამოსვლა კი ბატონო ნამდვილად იმიტომ რომ წევრი იყავით გუნდის არა იმიტომ რომ მე მქონდა პასუხისმგებლობა რომ ის რაც მოხდა ქუჩაში არ გადასულიყო სამოქალაქო დაპირისპირებაში და ბატონო ირაკლი მე სულ რა მიგვირს ხოლმე იცით ერთი წუთი ძალიან მიყვარს ნახევარი წუთი არ შემაწყვეტინოთ ყველა ჟურნალისტს რომელსაც უნდა რომ კრიტიკული კითხვები დასვას რაც მათი უფლებაა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ახსენდება ხოლმე ეგ ფრაზა მაგრამ თქვენ არ გახსოვთ კარები პარლამენტის ვინ გააღო და ხალხი ვინ გადაარჩინა დაღუპოას მე ასევე ის მახსოვს რომ 9 წუთის განმავლობაში როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ბურჯანაძე 2007 წლის ნოემბერში გამოდიოდა 9 წუთის განმავლობაში ტელეკომპანია იმედი არ უთქვამს ერთი წამით ბატონო ირაკლი ოღონდ არავინ არ ყოფილა ბურჯანაძე საერთაშორისო არა ერთი წუთი რა ერთი წუთი საერთაშორისო დასკვნაში ეს ასახულია. ძალიან უცნაური, იცით როგორი განცდა მაქვს? როგორი? იმ კურიერში ვზივა, რომელიც 2008 წლიდან 12 წლამდე იყო ხოლმე და მისამდე კითხებს უცნაური ასოციაცია გამიჩნდა. ერთ რამე უნდა გითხრათ, კი ბატონო, მაგრამ თქვენ ვინმე იცით ქართული ხელისუფლებიდან, ვინც მეორე დღეს იმედის აღმაშფოთებელი დარბევიდან შეხვდა იმედის ჟურნალისტებს?
მოისმინა მათგან უკიდურესად აღშფოთებული სამართლიანი სიტყვები და ბოდიში მოუხადა. თუ არიცით ეს ბატონო ირაკლი, რომ ერთადერთი ნინო ბურჯანაძე იყო, რომელიც კატეგორიული წინააღმდეგი იყო 7 ნოემბრის დარბევისაც, მით უმეტეს იმედის ინფორმით დარბევის და საერთოდ არც ვიცოდი რომ ეგეთი ერთი წუთი რა, არც ვიცოდი რომ მსგავსი რამე მოხდებოდა. ერთადერთი მე ვიყავი, რომელმაც იმედი ჟურნალისტები პარლამენტში მოვიწვიე და მთელი შემადგენლობა ძალიან ძიმე სიტყვები მოვისმინე, რომელიც მე არ მეკუთვნოდა, ეკუთვნოდა სხვას, მაგრამ იმ სხვა არ მე. არა, იმიტომ რომ მე არაფერ შუაში არ ვიყავი იმედის დარბევასთან, არც ვიცოდი საერთოდ. ტელევიზორით გავიგე, როცა ბატონ გოგითოფაძეს და თქვენი პოლიტიკური გუნდის წევრი ხარ. არა, ერთი წუთი რა, კი, რა თქმა უნდა, ამის იმ პოლიტიკურ გუნდს ეკუთვნოდა ის. გავიგე, მაგრამ ახლა გადაწყვეტილება მე არ იყო ჩემთან შეთანხმებული, ბატონო ირაკლი, მე პასუხისმგებლობას ვიღებ ყველაფერზე, თუმცა არასოდეს არავინ არ მეკითხება, რომ იმ გუნდმა რამე კარგი გააკეთა. 2003-დან 2012-მდე რამე კარგი გაკეთდა საქართველოში? თუ ყველაფერი ძალიან ცუდი იყო, რის ფასად გაკეთდა ეს კარგი? ეგ მეც ვსვამდი ხოლმე ყოველთვის მაკითხავს და იმიტომ წამოვედი 2008 წელს, რომ აი ფასი კარგის და ცუდის დაიწყო გადაწონა ცუდის ხარეს, მაგრამ გეკითხებთ ერთი წუთი. როდესაც თქვენ იყავით ამ პოლიტიკური გუნდის წევრი, სამი ნაციონალური მაუწყებელი გასხვის და ისე, რომ არც ერთ პრობლემს გასხვისება არ უნდა და თავმჯდომარე ბურჯანაძე დუმდა ამასთან დაკავშირებით. თავმჯდომარე პარლამენტ თავმჯდომარე გულისხმობთ პარლამენტის თავმჯდომარე ბურჯანაძე. ერთი ბატონო ირაკლი, ახლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა ბურჯანაძის გასასამართლებლად თუ დამიძახეთ, არც ეგარ არის პრობლემა რა, სასამართლოებზეც ბევრზე დავდივარ. როგორც სააკაშვილის წყალობი დავდიოდი, ეხა ივანიშვილის წყალობი, რომელიც რატომ იჩნევათ ნაციონალური მოძრაობის გუნდის ან მოქმედ ან ყოფილ წევრებს ყოველთვის კრიტიკულ შეკითხვებზე განცდა რომ ხართ სასამართლოზე, მაშინ ამ შეკითხვებს მედია ვერ სვავდა, იმიტომ რომ აკონტროლებდა პოლიტიკურ ძალას. ჩვენთან მიმართებაში მედიას არ გიჭირდა შეკითხვების დასმა არასდროს. ნაციონალური მოძრაობის დროს ეს იყო შეუძლებელი, რომ ყველაფერი კონტროლდებოდა თქვენი მაშინდელი გუნდის მიერ. ამას ერთხანდელი წევრების ასხიანებდა. მშვენივრად სვამდით კითხვებს, მშვენივრად აქვეყნებდით, ესე ვთქვათ, კრიტიკულ რეპორტაჟი პირადად თქვენ არ გულისხმობთ. მე ერთი რამე კითხეთ ბატონო ირაკლი და ამიტომ გითხარით ესეთი განცდა გამიჩნდა მეთქი. მე გკითხეთ რომ თქვენ იცით თუ არა ხელისუფლების წარმომადგენელი ვინმე სხვა ბურჯანაძის გარდა რომელმაც იმედი ჟურნალისტებს მოუხადა ბოდიში, შეხვდა და დაგმო ის რა დასაგმობი იყო. იყო ვინმე? მეორე კითხეთ, ასევე არ მიპასუხეთ, რომ როცა გახსენდებათ ჩემი გამოსვლა პარლამენტზე, რომელიც იყო აუცილებელი, 9-წუთიანი გამოსვლა. 9-წუთიანი გამოსვლა, იმიტომ რომ ჯარი იყო აჯანყების პირას და შეიძლება სისხლი დაღვრილიყო. გახსენდებათ თუ არა ის, რომ ბურჯანაძე არის ერთადერთი, კიდევ ერთხელ საზოგადოებას ბოდიში ვხდი, რომ მესამე პირში ვლაპარაკო, რომ მე ვარ ერთადერთი ადამიანი ალბათ მსოფლიო პოლიტიკის ისტორიაში, რომელიც არ იყო, ესე ვთქვათ, აჯანყების ან შეთქმულების მონაწილე და ასე ვთქვათ, ოპონენტებს, მოწინააღმდეგეებს კარები გაუღო ადმინისტრაციული უმაღლესი შენობის, რომელიც იყო სტრატეგიული ობიექტი. ამისთვის მე წესით, ესე იგი, ვთქვათ, შეიძლება დავეჭირე კიდეც ვინმეს, იმიტომ რომ ხალხი შემოუშვი, გააფრთებული ხალხი, დარბეული და გამწარებული ხალხი შემოუშვი პარლამენტში. ამას რატომ არ ამბობთ? და რატომ არ ამბობთ კიდევ და არც ერთხელ არის არა, მქონდათ მოლოდინი, რომ თქვენი ქების გადაცემაზე? არა, არავითარ შემთხვევაში. მე მოლოდინი მქონდა და მაქვს და მინდა რომ ობიექტური იყოს, როცა ამბობთ იმას, რაც არ მოგწონთ, უნდა თქვათ ისიც, რაც არ შეიძლება არ მოგწონდეთ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ, ბატონო ირაკლი, არ შეიძლება პოზიტიურად არაფასებდეთ იმას, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძემ გაუღო კარები მომიტინგებს და ამის ისინი გაუღო ნინო, ეს გავიკეთე. არა, ერთი წუთი თქვენს ბევრჯერ გამეორდით პუტინთან და ჰააგასთან დაკავშირებით, მაგრამ მომიტინგეთ და მესამე, არა, ეს უნდა თქვა. საქართველოს მოსახლეობა ყველა ამორჩეველმა უნდა იცოდეს და უნდა შევახსენოთ ჩვენ მედიამ, როგორც მეხსიერებამ პოლიტიკურებას ასევე შევახსენოთ. ერთი წუთი გამოსვლის დროს ქალბატონი ბურჯანაძე, რომელიც იყო ერთადერთი პარლამენტის თავმჯდომარე ყავს ყოველთვის ქვეყანას და პარლამენტის თავმჯდომარე 9 წუთის განმავლობაში განაცხადა რომ სახელმწიფო და საზოგადოება შედგა და არ დაგმო და არ დაგმო. კი, კი ბატონო, ეს იყო ტელეკომპანიაში სპეც სამსახურების შევარდა. საერთოდ არ ახსენა? თქვენ ახლა რომ გამოდიოდეთ, იგივე განცხადებას გააკეთებდით? ა იცით რა, არა ვარ დარწმუნებული, მაგრამ არც იმაში ვარ დარწმუნებული, რომ იგი სხვა რამეს ვიტყოდი და გეტყვით რატომ.
საერთოდ როგორც პოლიტიკოსისთვის ჩემს მიერ გადადგმული გარკვეული ნაბიჯები, რა თქმა უნდა, არის გაუგებარი და არასწორი, იმიტომ რომ განსხვავებით ბევრი სხვა პოლიტიკოსისაგან, სამწუხარო თუ საბედნიეროდ, არ ვიცი, მე მომწონს ეს ჩემ თავში, მაგრამ როგორც პოლიტიკოსა ეს ამან ბევრი პრობლემა გამიჩინა. მე არასოდეს არ ვფიქრობდი ჩემს რეიტინგზე. მე როცა გამოვდიოდი მაგ გამოსვლის დროს, დიახ, მაგ გამოსვლაზე იგივე რეაქცია ჰქონდა ჩემს მეუღლეს, ჩემს შვილებს, ან ზორი საერთოდ ლონდონიდან მე რეკავდა, თუ არ გადადგები, არ დაუბრუნდები საქართველოში არასოდესო, რაც მე სააკაშვილმა სამწუხაროდ არაპატია. ჩემს ახლობლებს, მეგობრებს, მაგრამ მე მქონდა თავში ერთი რამირაკლი. და ასევე მინდა ჩვენ საზოგადოებას გავახსენო. თქვენ გახსოვთ კანცელარიის წინ სირბილით მისული ბურჯანაძე, რომელიც კანცელარიის კარებთან ზურგით დგას და ელაპარაკება ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს. გახსოვთ ეს კადრები? რომელ წელს საუბრობთ? 2007 წლის ნოემბერზე. ეს არის ის ვითარება, როდესაც მე ვიცი, რომ ჯარი არის აჯანყების პირას, იმიტომ რომ ხა ჯარისთვის მიუღებელი იყო ის, რაც მოხდა, რა თქმა უნდა, 7 ნოემბერს. და ამავდროულად მე ვიღებ ინფორმაციას, რომ პრეზიდენტის ბრძანებით რეგიონებიდან ჩამოიყვანეს ყვითელი ავტობუსებით ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები, რომლებიც აი გამოვიყენებ ამ რუსულ სიტყვას, სცენკა ნა სცენკუ, ხო? უნდა დაეპირისპირებიათ. დაეპირისპირებიათ პოლიტიკური აქტივისტები მომიტინგეებისათვის. ირაკლი, რას გამოიწვევდა ეს, რომ მომხდარიყო? ძალიან ცუდ შედეგებს. ეს გამოიწვევდა სამოქალაქო ომს და სისხლის ზღვას. მე რომ სხვანაირი სიტყვა მქონოდა ნათქვამი იმ დღეს, მე იმ აქტივისტებს ვერ გავაჩერებდი. სხვათა შორის, მოდი, თხოვეთ თქვენს ოპერატორს, თუ გვაქვს ამისი დრო და ამოვიღოთ ეს კადრი. იმ კადრში ისმის, ვიღაცა ამბობს, რომ მაგას ვინ ეკითხებაო. და მე ავდივარ ამის შემდეგ სააკაშვილთან კაბინეტში და კატეგორიულად ვსვამ საკითხს, რომ არავითარ შემთხვევაში არ მოხდეს ამ ხალხის გაყვანა, რომ ეს ხალხი ჩასვან ავტობუსებში და არ მოხდეს დაპირისპირება და არის ჩემი პირდაპირი ულტიმატუმი, რომ თუ ეს ხალხს დაუპირისპირდება ამას მოყვება სამოქალაქო ომი. თუ სწორად გავიგე რაც თქვით ახლა, ანუ თქვენი სიტყვა 9 წუთიანი 2007 წელს პარლამენტის ტრიბუნიდან. კარგად დაგითხრით, მე მახსოვს რამდენი. უნდა ყოფილიყო სააკაშვილისთვის და მისი მომხრეებისთვის გამაღიზიანებელი? წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მის მომხრეებს ვეღარ დაელაპარაკებოდით? მის ამ შემთხვევაში არასწორია თქვენი პოლიტიკური გუნდის მომხრეებს? ჯერეთი როცა გუნდში ხარ, კრიტიკულ სიტუაციაში გუნდისთვის ზურგში ჩა დანიშ ჩარტყმა, რაც არ უნდა ამის დიდი სურვილი კონდეს. დანიშ ჩარტყმა არ მიდოდა, მაგრამ თავში რო ჩამერტყა, ნამდვილად ქონდა სურვილი, იმიტომ რომ ვაფრთხილებდი მე მათ, რა მოხდებოდა 7 ნოემბერს. და არავითარი აუცილებლობა იმ მიტინგის დარბევის არ არსებობდა. არავითარი თქვენი ძალიან კარგი. ტელეკომპანიის დარბევა არ არის წითელი ხაზი? კი, რა თქმა უნდა, არის. დამწითელი ხაზის მერე მაინც უნდა იყოს, როგორც უკაცრავად ინგლისური ტერმინისთვის tone of voice, ანუ თუ ამაზეა დამოკიდებული, გადაუთარგმნეთ ჩვენ ტელემაყურებელს. მე მგონი უმეტესობა უკვე ლაპარაკობს საბედნიეროდ ინგლისურადაც, მაგრამ თქვენი გამოსვლის ტონი სააკაშვილისთვის კომფორტული უნდა ყოფილიყო, ამიტომ ვინაიდან ერთი გულის ტერმინი. მე მაგაზე არ მიფიქრია. მე ვიფიქრე იმაზე, რომ არ დამესხა, ესე ვთქვათ, ნავთზე ცეცხლი აჯანყებული ჯარისთვის, აქტივისტებისთვის, რომლებიც გარბოდნენ მეორე მხარის აქტივისტებისთვის ცხვირპირის დასამტრევად, და მე უნდა გამეკეთებინა როგორც ქვეყანაში მეორე პირს ყველაფერი იმისათვის, რომ სამოქალაქო ომი არ დაწყებულიყო. ახლა იგივე განცხადებას გავაკეთებდი? არ ვიცი, მეთქი გეუბნებთ, ყოველ შემთხვევაში ისეც არ გავაკეთებდი, ისეც არ გავაკეთებდი, რომელიც ჩემს რეიტინგს ცაში აიყვანდა, მაგრამ ვერ შევძლებდი სისხლის ზღვის შეჩერებას. ამიტომ ჩემთვის პრიორიტეტი, ირაკლი, არის ყოველთვის. მაშინ, როდესაც 2003-ში მე პრეზიდენტის მოვალეობას ვასრულებდი და როდესაც ქვეყანა მილიმეტრებში იყო სამოქალაქო დაპირისპირებისაგან და მე სამოქალაქო დაპირისპირება შევაჩერე. 2007-ში, როდესაც მე ქვეყანას სისხლის ზღვას გადავარჩინე და სხვათა შორის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მის უწმინდესობას, რომელიც ერთადერთი იყო მედიის, პოლიტიკოსების და საერთოდ საზოგადოებას შორის, რომელმაც 2008 წლის, ასე ვთქვათ, საშობაო წირვაზე წმინდა ნიკოლოზის ხატი გადმომცა და პირდაპირ ეთერში თქვა, რომ ეს იმისთვის, რომ თქვენ ისე შეასრულეთ პრეზიდენტის მოვალეობა, რომ ქვეყანას სისხლის ზღვას გადაარჩინეთო. ნამდვილად მხოლოდ იმაზე ვფიქრობდი, რომ ქვეყნის საქმე გამეკეთებინა და არა ჩემს რეიტინგზე, როდესაც 2004 წელს ბათუმის მოვლენების დროს იყო საშიშროება ბათუმის დაბომბვის, მაგრამ მე ბათუმი გადავარჩინე. ამ თემებზე არავინ არ ლაპარაკობთ.
ყველა ითვლით ეს მე საუბრობ იძულებული ვარ იმიტომ რომ ხა როცა გახსენებთ თქვენ ბატონო იაგი რატომ გაქვთ მოლოდინი რომ მედიემ უნდა გაქოთ აი ეს იყო მოლოდინი ნაციონალურ მოძრაობის პირველ წლებში როდესაც ან მედიემ უნდა ყოფილიყო მამებლური ან მას არ უნდა ეასება არა არა ბატონო იაგი მე მაგას ვერასოდეს ვერ მეტყვით იმიტომ რომ თქვენ ვერ მომიტანთ მე ვერცერთ მაგალითს ნინო ბურჯანაძის ხელისუფლებაში ყოფნისას რომ მე დამერეკოს ან მოსამართლისთვის ან გამომძიებლისთვის, ან პროკურორისთვის, ან მედიის წარმომადგენლებისთვის, რომლებიც სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ მე თანამდებობაზე. და იცით ვინ რეკავდა? ერთი წუთი, ბატონო ირაკლი, დავასრულე. რა თქმა უნდა, თქვენი გუნდიდან იცით ვინ რეკავდა? არა, დაახლოებით წარმოდგენა მაქვს, მაგრამ არა, რა იმიტომ ჩემს თანდასწრებით ეს არ ხდებოდა. თქვენ ვერ მოიტანთ ვერცერთ მაგალითს, თორე ხა ის ჟურნალისტები ღმერთმა კარგად გამყოფოთ, ყველანი ისე, ასე ვთქვათ, ჟურნალისტურ ცხოვრებაში ხართ, ხო? ვერცერთ მაგალითს, რომ მე დამერეკოს ვინმესთვის და მეთქვას რომ რატომ აკრიტიკებ, ან უფრო მეტი რატომ წამებ მე და ჩემს ოჯახს ცილს, იმიტომ რომ ჩემი პარლამენტის თავმჯდომარეობიდან დაიწყო ძალიან სერიოზული ცილისწამებლური კამპანიები ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების წინააღმდეგ. და ეს ვიცი მე დაახლოებით საიდან ხდებოდა, მაგრამ ისევე როგორც ახლა არ მაქვს იმის დამამტკიცებელი საბუთი, ვინ ურეკავდა ჟურნალისტებს, არ მაქვს ამის დამამტკიცებელი საბუთი. ახლა გეტყვით ერთ რამეს, ბატონო ირაკლი. თქვენ როგორც გამოცდილმა ჟურნალისტმა ხა ძალიან ისე მოდი ესე დავარქვა სახელი ეშმაკურად შეატრიალეთ ჩემი ოსტატურად შეგვიძლია ვთქვა ხო ჯობია მართალია ოსტატურად შეატრიალეთ ესე ვთქვა ეს არა თქვენ ამბობთ რომ აი რატომ გინდათ რომ მედიამ გაქოთ არა ბატონო რატომ გაქვთ მოლოდინი უკაცრავად ან რატომ გაქვთ მოლოდინი მე მაქვს მოლოდინი და მე მგონია როცა მაქვს მოლოდინი და როცა მგონია და ასია იმედი მაქვს ობიექტურ ტელევიზიაში და ობიექტურ ჟურნალისტთან მოვდივარ ток-შოუზე მე მაქვს იმის მოლოდინი რომ ჟურნალისტ მარჯვნივ და მარცხნივ როგორც თქვენ გიდევთ ახლა ფურცლები უდევს ფურცელი აკუდებს სამართლოს ალეგორია ქალბატონო ხო შეიძლება აკუდებს კრიტიკული რომელიც მას არ მოეწონა და აკუდებს ის რაც შეიძლება იყოს პოზიტივი როცა თქვენ იხსენებთ და სამჯერ ამბობთ ეთერში 9 წუთიან გამოსვლას. რა თქმა უნდა, ახლა მე მაქვს იმისი მორალური უფლება, რომ ერთხელ ისიც ახსენოთ, რომ კი, ქალბატონ ნინო, თქვენი გამოსვლა ძალიან არ მოგვეწონა. ძალიან აღშფოთებული ვიყავი და მიამატეთ ჩემი ქმარი, ჩემი შვილები და ჩემი მშობლები და ჩემი მეგობრები, რომლებიც ასევე აღშფოთებულები იყვნენ თქვენსავით. მაგრამ აი პარლამენტის კარები რომ გააღეთ და იქ რომ კანცელარიაში სირბილით მიხვედით და ხალხის დაპირისპირების საშუალება არ მიეცით ერთმანეთში. აი ეს კარგი იყო. აი ეს არის ობიექტური მედია ბატონო ირაკლი. მადლობა დიდი. მე თქვენი პარლამენტის თავმჯდომარეობის დროს ქვეყნიდან წასვლა მომიწია ჩემი ჟურნალისტური საქმიანობის. საქმიანობის გამო და ვიმუშავე. აი მაგ უმსგავსობებმა რაც იგივე თქვენ შეგეხოთ პირადად. თუმცა თქვენ ახლა აკეთებთ ამაზე განცდას, მე სხვა. მე სხვა რამის თქმა უნდა. არა, მე მინდა დავამთავრო. ყველაზე ობიექტურ ტელევიზიაში მუშაობდი, რაც კი მსოფლიოში არსებობს, ქვია BBC და თქვენ ახლა სწორედ ამ ტელევიზიაში შექმნილი გადაცემის ფორმატში მოგიწიათ თქვენთვის არც თუ ისე კომფორტულ შეფასებას გაცემა. ანუ ეს არ არის ტენდენციურობა, ქალბატონო, ეს არის ფორმატი, რომელიც BBC-ზე ქვია hard talk. იცით რა შეასაქმე ბატონო ირაკლი, ხა მე შეიძლება თქვენ დიდი ხანი ინგლისში ცხოვრობდით, BBC-ში მუშაობდით, ალბათ ასე ვთქვათ, შეიძლება ინგლისურათაც ჩემზე უკეთესად დავაქცენტოთ ლაპარაკოთ, თუმცა ინგლისური მეც ვიცი და BBC-საც კარგად ვუყურებ ხოლმე. მე ეს არასდროს არ არის, სხვა რამის გეუბნებით ამ შემთხვევაში. Hard talk-იც ვიცი რას ნიშნავს. BBC-ს hard talk-ებიც მიყურებია და სხვათა შორის ისიც მინახავს BBC-ს ეთერზე თუგნებად გადაცემის მერე გეტყვით, რომელ კონკრეტულ სიუჟეტს გულისხმობ, რომ არა პროდასავლურობ, არა დასავლურობაში და პრორუსულობაში არ ჩამომერთვას გადაცემის მერე გეტყვით. როგორ შეაწყვეტინეს ნატოს, ასე ვთქვათ, გენერალური შტაბის ყოფილ უფროს საუბარი hard talk-ში, იმიტომ რომ ისეთ რამეს ამბობდა, რაც იმ წუთში ბრიტანეთის პოლიტიკის პირდაპირ ინტერესებში არ შედიოდა და როგორ გაიყვანეს გაშტერებული ეთერი. კატეგორიულად ვერ დაგეთანხმებ. ერთადერთი რაზეც, კი ბატონო, ერთადერთი რაზეც BBC-მ შეიძლება შეაწყვეტინოს თავის სტუმარს. BBC ყველაზე ობიექტურია. პირდაპირ ეთერში სტუმარი
გამოდის ცილის წამები. ცილის წამება არის მიუღებელი. მოდით ეთერის მეორე გავაგზავნოთ. ერთ საათი და 13 წუთი ვართ უცხო ეთერში. თქვენ ამდენი ხნის განმავლობაში არც ერთი ტელეკომპანიის, ვერც ერთი ტელეკომპანიის ეთერში ვერ იქნებოდით. არა, გადაცემა არის ისეთი, რომ ჩვენ მაქსიმალური დრო გვინდა მისცეთ სტუმარს, რომ მიუხედავად არა კომფორტული შეკითხებისა, მას კონდეს საეთერო დრო ამ შეკითხვის პასუხი გასცეს. 20-20-ით აუცილებლად უნდა დავამთავროთ, რა არის ის განმასხვავებელი ნიშანი, რის გამოც თქვენ უნდა მოგცეს ხმა ამომრჩეველმა 20-20-ში. ბევრი რამ, მათ შორის შესაძლებლობა და უნიკალური კონტაქტები მსოფლიოს, ასე ვთქვათ, 4-ვე ასე ვთქვათ, მიმართულებით, როგორც აღმოსავლეთი, დასავლეთი, სამხრეთი და ჩრდილოეთი და უნიკალური გამოცდილება. მათ შორის ის რაც ახლა გამოჩნდა, ბატონო ირაკლი, მე ძალიან არ მიყვარს. როგორც დეპუტატი როგორ შეძლებთ აი ამ გამოცდილების გამოყენებას? არა, რატომ არა, როგორც დეპუტატი პარლამენტი მთავრობასაც ისჩევს რამდენთან ციცით და იმის და მიხედვით ხელისუფლებას ასე ვთქვათ, რამდენი კაცი დაუჭერს ხარს, ოპოზიციას ვინ დაუჭერს ხარს, როგორ დაალაგდება პარლამენტის სტრუქტურა, იმის და მიხედვით განაწილდება ყველა უმაღლესი თანამდებობა ქვეყანაში. ხა თქვენ რა კითხვაც დამისვით, მე იმაზე გიპასუხებ. სანამ იპასუხებ, თქვენ ამით რა განაცხადეთ ახლა, რომ ჩვენ შეიძლება ნინო ბურჯანაძე აღმასრულებელ ხელისუფლებაში ვიხილოთ? არა, მე არ ვიცი, ეს საზოგადოებაზე დამოკიდებული. რა ვიცი, ხა ნინო ბურჯანაძეზე უკეთესი საპრემიერო კანდიდატი ყავთ დღევანდელ საქართველოში? მე გეტყვით ერთ რამეს, ბატონო ირაკლი. ეს ხალხია ოღონდ, რა თქმა უნდა, დამოკიდებული. რა არის? ხალხი არა, იმ პოლიტიკურ ძალაზე, რომელიც შექმნის კოალიციურ მთავრობას. არა. ძალა, რომელი ძალა შექმნის კოალიციური მთავრობა? მთავრობას. ეს არის ხალხზე დამოკიდებული, ხო? რა თქმა უნდა. ანუ ვისაც მიცემს ხალხი ხმას, ბევრს მე მომცემს, მე მექნება ამის შექმნის შესაძლებლობა და სხვას მიცემს, სხვას ექნება ამის შესაძლებლობა, ამიტომ ხალხია დამოკიდებული. მე ერთ რამეს გეტყვით, ბატონო ირაკლი, მე ძალიან არ მიყვარს ხოლმე, მართლა არ მიყვარს რა და ალბათ ამას ბოლო პერიოდში დავიწყე უბრალოდ, იმიტომ რომ რა ვიცი, კიდე ერთხელ ვიმეორებ, მარტო ისეთი ის ახსენდებათ ხოლმე, ასე ვთქვათ, კრიტიკულები და ვიღაცამ უნდა თქვას, ხო? ახლა იძულებული ვარ მე ვთქვა. პოლიტიკური გამოცდილება, რომელიც არის აბსოლუტურად უნიკალური, დღეს ქვეყანას ძალიან ჭირდება. და გეტყვით რატომ? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უბრალოდ მართლა ვთქვი თქვენს ეთერში და ძალიან მოკლედ ვიტყვი, ყველა ნობელიანტი, ნობელის პრემიის ყველა ლაურეატი ეკონომიკაში დღეს ლაპარაკობს უმძიმეს სამომავლო კრიზისზე. ქვეყანას ელოდება ძალიან მძიმე ეკონომიკური გამოწვევები. ხა მე არა ვარ ეკონომისტი, მაგრამ ჩემი პლუსი არის ის, რომ მე როცა რაღაცაში არა ვარ უმაღლესი რანგის პროფესიონალი, ყოველთვის ვცდილობ რომ მოვიზიდო ასეთები და არ მეშინია ჩემზე, ესე ვთქვათ, ცოდნი ადამიანების ნებისმიერ სფეროში, რისიც პათოლოგიური შიში აქვს ბიძინა ივანიშვილს, რასაც მე დღეს ხედავ. პლუს სამწუხაროდ არის ძალიან დაძაბული ვითარება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, იმედი მაქვს რომ ეს დაძაბულობა დასრულდება, მაგრამ რა თქმა უნდა საშიშროება იმისა თურქეთის აქტიურობით, რომ რეგიონში შეიძლება სერიოზული პრობლემები იყოს, არსებობს. პლუს არის უმძიმესი, ესე ვთქვათ, ვითარება იგივე რუსეთთან მიმართებაში, რომელიც არათუ არ უმჯობესდება, არამედ უარესდება ყოველდღიურად. ანუ ქვეყანა შედის რეალურად პოლიტიკურ ეკონომიკურ კრიზისში და ეს არის პრაქტიკულად ქვეყნისათვის ქარიშხალი. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ვართ, ესე ვთქვათ, საქართველოს არის გემი, არც თუ ისე დიდი, როგორც ახლა კრეისერი და ვთქვათ ავიამზიდი, არის საშუალო, ესე ვთქვათ, სამწუხაროდ საშუალოზე პატარა გემი, არის შევდივართ ცხრაბალიან შტორმში და მე დავსვა მარტივ კითხვას. გემზე არის გამოცდილი კაპიტანი, რომელიც რაღაც ატომ არ მოგწონთ, რაღაცა ისე არ თქვა, რაღაცა ისე არ გააკეთა და არის ამავდროულად რამდენიმე ადამიანი სხვა, რომელიც შეიძლება ადამიანურად ძალიან მოგწონს, ან პოლიტიკურად მოგწონს, როგორც აგი ელისაშვილი რაღაცებს, ხო? მაგრამ რომელიც არ ვიცით კრიტიკულ სიტუაციაში რას გააკეთებს. კარგით, მოთ უფრო კონკრეტულად. უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ. ჩემი ასარჩევი არ იქნება მე პარლამენტში არ ვაპირებ მოხვედრას, მაგრამ აი იმ პოლიტიკური სპექტრიდან, აი იმ პოლიტიკური სპექტრიდან, რომელიც არის წარმოდგენილი და რომლის ნაწილიც მოხდება 20-20-ის პარლამენტში. რომელი პოლიტიკური ძალა შემოგთავაზებთ თქვენ პრემიერობას? არ მიფიქრია მაგაზე. რომელიმე არსებობს თქვენი პოლიტიკური პარტიის გარდა? არა, ეს კიდევ ერთხელ გეუბნებით, ბატონო ირაკლი, ეს არის დამოკიდებული საზოგადოებაზე, ხალხზე, იმ პოლიტიკურ რეალობაზე, რომელიც დაალაგდება და გვინდა ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა. ეხა, იცით რა შეა საქმე, ხო? ვიღაცემ არჩიეს, რომ 2013 წელს ყოფილიყო მარგველაშვილი ქვეყნის პრეზიდენტი, რომელიც კარგი ადამიანია, მასთან ადამიანურად ძალიან კარგი ურთიერთობა და, ასე ვთქვათ,
შეიძლება ითქვას ლამის მეგობრობაც კი გვაკავშირებდა წლების განმავლობაში. Კარგი ადამიანი, კარგი ფილოსოფოსი, კარგი მოქალაქე, მაგრამ ვიღაცამ თქვა რომ იცი რა, ბიძინა ივანიშვილი ეხლა არის ჩვენი мама, მარჩენალი, ყველაფერი, ესე ვთქვათ, რა ვიცი, მესია და ასე შემდეგ და რადგან გითხრა რომ ამ სკამში უნდა ჩაჯდეს გიორგი მარგველაშვილი, ჩავსვათ გიორგი მარგველაშვილი. ბიძინა ივანიშვილის ოცნება თუ შემოგთავაზოთ პრემიერობას. Არა, რა თქმა უნდა. არ დათანხმდები? Არა, არ შემომთავაზებს და არ დავთანხმდები, იმიტომ რომ მე არ ვაპირებ. Არა, ნაციონალური მოძრაობა თუ შემომთავაზებს? Არა, არც ნაციონალური მოძრაობისას არ დავთანხმდები, იმიტომ. Ანუ ეს არის ორი ძალა, ვისი პრემიერ-მინისტრის ნინო ბურჯანაძე არ გახდება. კოალიციის მთავარი. ერთპიროვნული პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი არ გახდება. კოალიცია. კოალიციის შემთხვევაში. თუ კოალიციაში ძალიან ბევრი სხვა პარტიებიც იქნება და ხელისუფლება გადანაწილდება, ასეთ შემთხვევაში და იმ შემთხვევაში ახლა რომ ბიძინა ივანიშვილმა იქ ანჭორვილიდან ასე ვთქვათ, როცა მოესურება მაშინ ზარები განახორციელოს და ან მეორემ იქ სააკაშვილმა კიევიდან ზარები განახორციელოს, ამას ნამდვილად არ ვაპირებ პირდაპირ გეტყვით. რაც შეეხება ასე ვთქვათ იგივე საპრეზიდენტო არჩევნებს, ხო 2018-შიც ბიძინა ივანიშვილმა თქვა და უყიდა სავარძელი ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. Ну, президенти. Да, авирჩიეთ. Арჩეული პრეზიდენტი ვეღარ გახდებით, როგორც ის სალომე ზურაბიშვილი არის ბოლო პრეზიდენტი, რომელიც ჩვენ არის. სამწუხაროდ, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ეს კონსტიტუციური ცვლილება, არა, მადლობ, დანიშნული პრეზიდენტი ნამდვილად არ ვიქნები არასოდეს, თორემ ხა იცით რა შეა საქმე ბატონო ირაკლი. მე კი ვარ ესე ვთქვათ, პირდაპირი ადამიანი და ზედმეტად პირდაპირი პოლიტიკოსი. არა, ძალიან მსხვილი ხალხი ხა ბატონო ირაკლი, დღევანდელ მაგალითს ეხება. როცა სახელმწიფოს ეხება საქმე, რა თქმა უნდა, მაგრამ პირად ურთიერთობებში მე საკმაოდ ესე ვთქვათ, ღია და მკაცრი ვარ და ხა როცა სახელმწიფო ბატონო ირაკლი, იცით რა გამახსენდა ეხლა? ხა ვერავინ ვერ იტყვის, ხო ბურჯანაძემ შიშარა არისო. ამას ვერავინ ვერ იტყვის და მე მახსოვს როცა აგვისტოს ომის წინა პერიოდი იყო, არა, აპრილი უკაცრავად 2008 წლის აპრილი იყო და მაშინ გახსოვთ თქვენ, მიუხედავად რომ აქ არ ბრძანდებოდით, დარწმუნებული ვარ, უყურებდით, რომ ჩვენ ზღვარზე ვიყავით აფხაზეთთან ომის. და მე ძალიან დაუპირისპირდი მაშინ მიხეილ სააკაშვილს და სხვა თვის მე და გელა ბეჟუაშვილი. ორი ადამიანი ვიყავით უშრობის საბჭოზე, მეც ვიყავით კატეგორიული წინააღმდეგი აფხაზეთთან ომის დაწყების. და მე რო წამოვედი იქედან, ნუ ვიჩხუბეთ ესე ვთქვათ. მან გამოაგზავნა ერთი ადამიანი, რომელსაც არ დავასახელებ ეხლა. მან ანუ სააკაშვილმა. სააკაშვილმა. და მან ესეთი ფრაზა მითხრა, რომ კარგითო რაო ქალბატონ ნინო, ნუ გეშინიათო რაო. და უთხრა რომ კი მეთქი მეშინია. მეშინია, იმიტომ რომ ჩემს ზურგს უკან დღეს დგას მთელი საქართველო. მილიონობით ადამიანი და ჩვენმა გადაწყვეტილებამ შეიძლება ქვეყანა დააქციოს მეთქი. როცა ბატონო ირაკლი, ჩემს ნათქვამს სიტყვას, ჩემს გადაწყვეტილებას და ჩემს მოქმედებას შეიძლება ქვეყნისთვის მოყვეს ძალიან სერიოზული შედეგები. მე მირჩევნია ვიყო ძალიან ფრთხილი. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოკლედ ჩვენი საუბრის ბოლოს, მაინც გვეუბნებია რომ გაგვთიშავენ. თავი, არა, ვერ გაგვთიშავენ ეთერიდან ეს სტრასბურგის გადაწყვეტილების შემდეგ შეუძლებელია. მთავარი რეფრენი მაინც როგორც თქვენ ბრძანეთ არის პრორუსულობა. ერთიანი საქართველოს ინსპირაცია იძინა რუსია იყო? არა, რა თქმა უნდა. აბა. რადგან რუსეთის პრეზიდენტის პარტიას ერთიანი საქართველო ქვია და ის ამბობს რომ ერთიანი საქართველო არ ქვია საბედნიეროდ. ერთიანი რუსეთი ქვია და პუტინი ამბობს რომ ერთიანი რუსეთი უნდა, ამიტომ ჩვენ ერთიან საქართველოზე ვარ, ვთქვათ? ეს არ მითხოს, რა იყო ინსპირაცია? ინსპირაცია არ ვიცი. 2008 წელს, როდესაც ჩვენ შევქმნით ეს პარტია 2008 წლის 23 ნოემბერს, მაშინ ძალიან ბევრი სახელი იყო და მე მაშინ ვთქვი რომ ჩემთვის ორი რამ არის მთავარი ქვეყნის ასე ვთქვათ არსებობისთვის და ეს არის ჩემი კრედო. ქვეყანა უნდა იყოს დემოკრატიული და ნუ ეს შესაბამისად ნიშნავს ევროპული და ასე შემდეგ. და ქვეყანა უნდა იყოს ერთიანი და მე ვთქვი რომ ქვეყანა ვერ იქნება დემოკრატიული თუ ეს ქვეყანა არ იქნება ერთიანი. და ქვეყანა ვერ იქნება ერთიანი თუ ჩვენი სამშობლო არ იქნება დემოკრატიული. მაშინ იცით როგორი რაღაცა იყო, რომ იმდენად ძალიან გამწვავებული იყო დემოკრატიის მოთხოვნა აი სააკაშვილის აი ესეთი ეს ვთქვათ მართლობის გამო და მე ვფიქრობდი რომ თუ ქვეყანა ცოტა მაინც დემოკრატიის გზაზე წავიდოდა და ავტორიტარიზმს ჩამოვიშორებდით, ეს მოგვეხმარებოდა ერთიანობის მიღწევაში, მაგრამ მე დღეს დავინახე ის, რომ დღეს უკვე ჩვენი ქვეყნის ერთიანობა არის გაცილებით უფრო მეტი საფრთხის წინაშე, ვიდრე ეს იყო დაუშვათ იგივე 2010-ში, 12-ში, 14-ში, 2012-ში, 14-ში, 15-ში. მე მაინც მქონდა იმის მოლოდინი, რომ ივანიშვილი გამოიყენებდა იმ შანსს, რაც სამწუხაროდ ჩვენმა ხელისუფლებამ ვერ გამოიყენა. მოდით ამ სკეპსისის მიუხედავად ერთმანეთს და ჩვენს მაყურებელს ვურჩიოთ, ვუსურვოთ, რომ
2021 წლის 7 აგვისტოს მე ჯერ არ ვიცი როგორ, მაგრამ საქართველოს ერთიანი იყოს ტერიტორიულად. ღმერთ მაგისმინოთ, ბატონო ირაკლი, მაგისთვის თუ საჭირო იქნება, ხა არ მინდა რაღაცა მაღალფარდოვანი სიტყვები გამომივიდეს, მაგრამ იმით რომ მე ჩემი ნუ ქმარი გასაგებია ხო, ჩვენი თაობა და ეს ხო არის, მაგრამ როცა შენ საკუთარ შვილს აცილებ სამხედრო ფორმით, სამხედრო გამოცდილების გარეშე და მე აივანზე როდესაც გადავხედე იმ ჩემ შვილს, მაპატიეთ ამ ემოციისთვის. ერთი გაფიქრება გავიფიქრე, რომ შეიძლება ვეღარ ვნახო მეთქი. უბრალოდ მე ეს აზრი იმ წუთში ჩემში ჩავკალი. როცა მე მზადა ვარ, რომ ჩემი შვილი თუ საჭირო იქნება, შეეწიროს ჩემი ქვეყნის დაცვისათვის ბრძოლას, გარწმუნებთ, რომ მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, ყველაფერს, რაც არ უნდა დამიძახონ, როგორც არ უნდა გამაკრიტიკონ, როგორც არ უნდა გამაქილიკონ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩემმა შვილებმა 20 წლის შემდეგ, ნუ თუ ვიქენ ცოცხალი თუ არა, როგორც იქნება, თავიანთ შვილებს უთხრან, რომ აი შენ ჩემმა დედამ ჩვენი ქვეყნის გაერთიანებაში შეიტანა ეს თავისი წვლილი და თუ დღეს ჩვენი ქვეყანა ერთიანია, ამაში მისი წვლილიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ჩემთვის თავი. უკაცრავად ემოციური ჩართვები. ღამის კურიერი შეკითხვებს ერთიანი საქართველოს ლიდერი ნინო ბურჯანაძე პასუხობდა. დარჩეთ რუსთავ იორზე, მშვიდობიან საღამოს გისურვებთ.